წარმოიდგინეთ სრული მზის დაბნელება. მთვარე ნელ-ნელა ფარავს მზის დისკოს. ბოლოს სხივები ქრება ჰორიზონტზე და მთელი სამყარო იძირება წამიერ სიბნელეში. ცა ღიად შავი ხდება შუადღისას. ვარსკვლავები ჩნდებიან. ტემპერატურა ეცემა 10 გრადუსით წამებში. ფრინველები წვეტენ სიმღერას, ცხოველები იწყებენ დაბრუნებას თავიანთ საწოლებში. მზის კორონა. უხილავი მდუღარე პლაზმის ჰალო. ჩნდება როგორც სამოთხის კარიბჭე. თეთრი ალები კოპინავს სივრცეში მილიონი კილომეტრის სიშორეზე. მთელი ამ მომენტის მანია. ყველაფერი, რაც აიდულებს ათასობით ადამიანს იმოგზაურო მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში ამ 2-3 წუთის დასანახად, შექმნილია შემთხვევითი კოსმიური სინქრონიზაციით. მთვარე სწორედ იმ მანძილზეა დედამიწიდან, არც ძალიან ახლოს, არც ძალიან შორს, რომ მისი აპარენტული ზომა თითქმის იდეალურად ემთხვევა მზის აპარენტულ ზომას ცაზე. 1%-ის სიზუსტით 2 მთავარი ციური სხეული გვეჩვენება თითქმის ერთნაირი ზომის ამ კოსმიურ თეატრში. მაგრამ აი რა არის შოკის მომგვრელი. თქვენი შვილიშვილების შვილიშვილებილები 600 მილიონი წლის შემდეგ აღარასდროს დაინახავენ ამას. არასდროს. სრული მზის დაბნელება. ეს ყველაზე დრამატული ბუნებრივი ფენომენი, რასაც დედამიწა გვთავაზობს, გახდება შეუძლებელი. მთვარე იქნება ძალიან შორს, ძალიან პატარა ცაზე, რომ მზე სრულად დაფაროს. მომავალი თაობები იხილავენ მხოლოდ რგოლისებურ დაბნელებებს, სადაც მზის კიდეები იჩენენ თავს მთვარის გარშემო ცეცხლოვანი რგოლის სახით. ისინი წაიკითხავენ ისტორიულ ჩანაწერებს ჩვენი დროიდან და იფიქრებენ, როგორ იღბლიანი იყვნენ ისინი. იმიტომ რომ ჩვენ ცხოვრობთ იმ მოკლე, გეოლოგიურად მოკლე პერიოდში, როდესაც ეს კოსმიური სიმეტრია არსებობს. დაი რა ხდება პირდაპირ ახლა ამ წამში, როცა თქვენ ამ ტექსტს კითხულობთ. მთვარე გტოვებს. არა მეტაფორულად, არა სიმბოლურად. მთვარე ფიზიკურად მოშორდება დედამიწას 4 სანტიმეტრით ყოველწლიურად. წარმოიდგინეთ, საშუალო ადამიანის ფრჩხილის ზრდის სიჩქარით ჩვენი ერთადერთი ბუნებრივი თანამგზავრი გაქცეულია სივრცეში. ეს არ არის თეორია, ეს არ არის მოსაზრება, ეს არის გაზომილი, დადასტურებული ფაქტი. 1969 წელს ნილ არმსტრონგმა და ბაზ ოლდრინმა დატოვეს მთვარის ზედაპირზე სპეციალური ლაზერული რეფლექტორები, პატარა სარკეების მასივები, რომლებიც აბრუნებენ დედამიწიდან გაგზავნილ ლაზერულ სხივებს. ბოლო 45 წლის განმავლობაში მეცნიერები ტექსასის უნივერსიტეტიდან ნაკდონალდის ობსერვატორიაში, ფრანგეთში კოტ-დაზურის ობსერვატორიაში, ჰავაიში ყოველდღე ასროლენ ამ ლაზერულ სხივებს და ზუმავენ დაბრუნების დროს. სიზუსტე: ნანომეტრები. რეზულტატი: მთვარე მოშორდება 3.8 სანტიმეტრით ყოველწლინტიმეტრით. ყოველწლიურად. ეხლა შეჩერდით და დაფიქრდით, რას ნიშნავს ეს რიცხვი. 4 სანტიმეტრი წელიწადში ჟღერს უმნიშვნელოდ, არა? თითქმის მოსაწყენად ნელი. მაგრამ გავაერთიანოთ დრო. დაამატეთ ეს 4 სანტიმეტრი 100 ჯერ საუკუნე, 4 მეტრი. 1000 ჯერ მილენიუმი. 40 მეტრი. სამსართულიანი შენობის სიმაღლე. ეხლა დაამატეთ ეს 10-ოდე მილიონ ჯერ. შესთვენ კილომეტრზე მეტი. 100 მილიონ ჯერ. 7000 კილომეტრზე მეტი. პარიზიდან ნიუ-იორკამდე მანძილი. მთვარე, რომელიც დღეს არის 384,400 კილომეტრის მოშორებით, ყოველდღე უნდობლად იძრება შორს, როგორც ზუსტი საათის მექანიზმი. მაგრამ რატომ? რა აიძულებს ჩვენს სატელიტს გაიქცეს? პასუხი დამალულია ყველაზე ცნობილ და ყოველდღიურ ფენომენში, ზღვის მიქცევებში. ყოველდღე ორჯერ ოკეანეები ადის და ეშვებიან. მილიარდობით ტონა წყალი მოძრაობს კონტინენტების გასწვრივ. ეს არ არის მხოლოდ მზის გრავიტაციული გავლენა, მთავარი ძალა მთვარისაა. მთვარე იზიდავს დედამიწის ოკეანეებს, ქმნის გრავიტაციულ გამობერვას, 2 გიგანტურ წყლის მთას პლანეტის ორივე მხარეს, ერთი მთვარისკენ მიმართული, მეორე საპირისპირო მხარეს. როცა დედამიწა ბრუნავს თავის ღერძზე 24 საათში, ეს წყლის მთები რჩება მიახლოებით მთვარისკენ გასწორებული, რადგან მთვარე უფრო ნელა მოძრაობს. აქ იწყება ისტორიის ერთ-ერთი ყველაზე ელეგანტური მექანიზმი. წარმოიდგინეთ ბავშვი საბურავზე, ხელში ბურთი. როდესაც საბურავი ბრუნავს, ბავშვი ცდილობს შეინარჩუნოს ბურთი ხელში, მაგრამ ბრუნვა აიძულებს მას იმოძრაოს. სწორედ ასე, დედამიწა ბრუნავს სწრაფად, 24 საათში. მაგრამ ამ წყლის გამობერვებს, რომლებსაც მთვარე აკონტროლებს, სურთ დაიკავონ ერთი პოზიცია. შედეგი: დედამიწის ბრუნვა ლიზავს ამ წყლის მასებს წინ, სცილდება მათ. მაგრამ ეს ქმნის წინააღმდეგობას. წყლის უზარმაზარი მასები მოძრაობს, ბრიალებენ კონტინენტური შელფის წინააღმდეგ, ქმნიან ხახუნს. ეს ხახუნი მილიარდობით ტონა წყალი ორჯერ დღეში, ნელა, უხილავად, მაგრამ უგვანეს აფერხებს დედამიწის ბრუნვას. ჯეიმს რიჩარდ ბილინსმა, ჯორჯ დარვინის, ჩარლზ დარვინის შვილის კვლევებზე დაყრდნობით, 1901 წელს აჩვენა, რომ ეს პროცესი უნდა გახდეს თვითრეგულირებადი.
როდესაც დედამიწა კარგავს რგოლის მომენტს, ფიზიკური ტერმინი ბრუნვის ენერგიისთვის, ეს ენერგია არ იკარგება. ის გადადის სისტემაში. და სისტემაში ჩვენ გვაქვს მხოლოდ ორი სხეული: დედამიწა და მთვარე. თუ დედამიწა კარგავს რგოლის მომენტს, მთვარე უნდა მიიღოს იგი. მაგრამ როგორ? მთვარეს არ შეუძლია უფრო სწრაფად ბრუნვა თავის ღერძზე. ის უკვე სინქრონიზებულია დედამიწასთან. ერთი მხარით მუდმივად ჩვენკენაა მიმართული. ერთადერთი გზა რგოლის მომენტის გაზრდისთვის არის ორბიტის გაფართოება. წარმოიდგინეთ ფიგურული სრიალის მოციგური. როდესაც ის იძრევა ხელების გაშლით, ბრუნა ნელდება. როდესაც ხელები იკეცება, ბრუნა მკვეთრად იზრდება. რა იცვლება? არა მათი ენერგია, ის კონსერვირდება. არამედ მათი მანძილი ბრუნვის ღერძიდან. სწორედ ასე მთვარე იძენს რგოლის მომენტს გაფართოებით თავისი ორბიტის 4 სანტიმეტრი ყოველწლიურად. კემბრიჯის უნივერსიტეტის მკვლევარები 1935 წელს დეტალურად აღწერეს ამ პროცესს. მთვარის გრავიტაცია იზიდავს წყლის გამობერვას, მაგრამ დედამიწის ბრუნვა იზიდავს ამ გამობერვას წინ, სრულ სინქრონიზაციამდე 45 გრადუსით. ეს მოპირწინებული გამობერვა ახლა დედამიწასა და მთვარეს შორის აწვდის დამატებით გრავიტაციულ ძალას მთვარეს, ათრევს მას წინ ორბიტაზე, ისევე როგორც ბავშვი, რომელიც ათრევს საბურავს ტოლერანტობით. და რაც მართლაც საოცარია. ეს პროცესი მიმდინარეობს დღევანდელი დღიდან მილიარდობით წლის უკან. მთვარე არ მოშორდებოდა ყოველთვის. საპირისპირო ის იყო ახლოს, ბევრად ახლოს, მართლაც საშინლად ახლოს. თეორია მთვარის წარმოშობის შესახებ, რომელსაც უჭერს მხარს უმეტესი მეცნიერთა, მოიცავს გიგანტურ შეჯახებას. დაახლოებით 4 მილიარდ 455 მილიონ წლის წინ ახალი დედამიწა, ცხელი, მომდნარი, ჯერ კიდევ ფორმირების პროცესში შეეჯახა მარსის ზომის პროტოპლანეტას, რომელსაც მეცნიერები უწოდებენ თეიას, ბერძნული მითოლოგიის მთვარის ღვთაების დედის სახელით. შეჯახება იყო კატაკლიზმური. წარმოიდგინეთ ორი ცხელი, ნახევრად მყარი სხეული, თითოეული 1000 კილომეტრის დიამეტრის, ერთმანეთს ებჯინება 10 კილომეტრი წამში სიჩქარით. ენერგია განთავისუფლდა. მეტი ვიდრე მილიარდობით ბირთვული ბომბი ერთდროულად. დედამიწის მთელი ზედაპირი გადნო, უზარმაზარი ნამსხვრევების ნაკადი გადმოიტანა კოსმოსში, დადნობილი ქვა, მეტალის ორთქლი, მიწის მასა, რომელიც 50,000 კილომეტრზე აფრინდა. ეს ნამსხვრევები ჯერ კიდევ ცხელი შეჯახებიდან დაიწყეს მოკრება დედამიწის ირგვლივ, ფორმირებდა რგოლს, ვარსკვლავების რგოლს მდნარი მასალისგან. და შემდეგ, თვეებში ან წლებში, აღარავინ იცის ზუსტად, ეს რგოლი კონდენსირდა ერთ სხეულად. მთვარე დაიბადა. იმ მომენტში, დაახლოებით 4 მილიარდი წლის წინ, მთვარე იყო შემაშფოთებლად ახლოს. არა 384,000 კილომეტრის მანძილზე როგორც დღეს. არა, მეცნიერები ვარაუდობენ, რომ მთვარე შეიძლება იყო მხოლოდ 25,000 კილომეტრის მოშორებით. წარმოიდგინეთ ეს. დღეს მთვარე იკავებს დაახლოებით 9 გრადუს ცაზე, პატარა თეთრი დისკო. მაშინ იმ უძველეს დედამიწაზე მთვარე დაიკავებდა თითქმის 10 გრადუსს, 20 ჯერ უფრო დიდს, 400 ჯერ უფრო კაშკაშას. სიმაღლეზე ის ჩანდა როგორც გიგანტური კრემისფერი კედელი, რომელიც ფარავდა ნახევარცას. დეტალები მის ზედაპირზე ჩანდა შიშველი თვალით, კრატერები, ვულკანური ბარები, მთები. ბნეულ მხარეზე ის ბლოკავდა ვარსკვლავებს ვაშკვლავებს, უზარმაზარი შავი ხვრელის მსგავსად. და მიქცევები. მიქცევები. დღეს ყველაზე დიდი მიქცევები მოდის 6-7 მეტრამდე. ნიშნულოვანი, მაგრამ არა კატასტროფული. იმ დროს, როდესაც მთვარე იყო 15 ჯერ ახლოს, მისი გრავიტაციული ძალა იყო 225 ჯერ უფრო ძლიერი. მიქცევები შეიძლება აღწევდა 100 მეტრ, სობით მეტრს, უზარმაზარ ცუნამებს, რომლებიც დიდებით გაივლიდნენ პლანეტის პრიმიტიულ ოკეანეებს ორჯერ დღეში, ეროზირებდნენ სანაპიროებს, აურევდნენ მომდნარ კლდეებს. მთელი პლანეტის ზედაპირი იყო პერმანენტულ მოძრაობაში, დესნობილი ძალების მიერ, რომლებიც დღეს თითქმის შეუძლებელია წარმოსადგენ. და ასევე ბრუნვა. დღეს დედამიწა ბრუნავს ღერძზე 24 საათში და ჩვენ ამას მიიჩნევთ ნორმალურად. იმ უძველეს დროში, როდესაც მთვარე ახალდაბადებული იყო ორბიტაზე, დედამიწის დღეღამე იყო მხოლოდ 5 საათი. წარმოიდგინეთ, დედამიწა ბრუნავდა თითქმის 5 ჯერ უფრო სწრაფად ვიდრე დღეს. მზის ამოსვლიდან მზის ჩასვლამდე 5 საათი, ბნელიდან განთიადამდე 5 საათი. ცა მოძრაობდა როგორც ტაიმლაფსის ფირზე, ვარსკვლავები მწირავდნენ როგორც ფეიერვერკის შოუ. და გიგანტური მთვარე, გაცილებით დიდი ვიდრე მზე, ამოდიოდა და ეშვებოდა ყოველ 2-3 საათში. მაგრამ იმ მომენტიდან, იმ პირველი 1000 წლეულებიდან, როდესაც მთვარე კონდენსირდა ნამსხვრევების რგოლიდან, დაიწყო ნელი უგვანებელი გაქცევა. მთვარე შორდებოდა, დედამიწა ნელდებოდა. იმ პირველი 4 მილიარდი წლის განმავლობაში მთვარემ გადაიარა 355,000 კილომეტრი.
25,000-დან დღევანდელ 384,400-მდე. დედამიწის ბრუნვა შენელდა 5 საათიდან 24 საათამდე. დღეღამე გახანგრძლივდა თითქმის 5 ჯერ. მიქცევები შეისუსტა საშინელი ძალიდან დღევანდელ შედარებით უმწიფარ ხევებამდე. და ეს ყველაფერი ჯერ კიდევ მიმდინარეობს. ეს არასდროს არ შეჩერებულა. 4 სანტიმეტრი ყოველწლიურად, უპაუზოდ. ტოკიოს უნივერსიტეტის გეოფიზიკოსებმა 2015 წელს გამოთვალეს, რომ დედამიწის დღე გრძელდება 1 მილიწამით, 1 მილიონედი წამით, ყოველ 78 წელიწადში. თუ დაუბრუნდებით ქრისტეს დაბადებამდე 2000 წლის წინ, დღე იყო დაახლოებით 29 მილიწამით უფრო მოკლე. იუგო კემბრით 550 წლის განმავლობაში დღე იყო მოკლე, მაგრამ ახლა უკვე მე-5 საუკუნის დასაწყისში დღემდე მეტი არაფერი არ იზარდა მის მოკლეობაში. მეორე სამყაროს შედარება აღარ არის ემპტი და მერვე სამყაროს შედარება არც მესამე სამყაროს. ამას შეიძლება აღარ ესმით, მანამდე მინდა რომ გამახვილდეთ. მეორე სამყაროს შედარება არის საუკუნეების განმავლობაში 1 წლის დამავლობით. ამის დასაწყისში კი არ არის ეს სამყაროს შედარება, მაგრამ მეორეს და მესამეს შორის ეს შედარება საერთოდ არ არის დამავლობად უფრო მეტი. მეორე სამყაროს შედარება არის საუკუნეების განმავლობაში მილიონებით მეტი და არა მილიონებით. ამას არავინ არ შეძლებს დააკვირდეთ. ამას უფრო მეტი სახელმწიფოების მიყოლვით და უმაღლესი დაცვით მოხდება. სამყაროს შედარება არის 1 წლის დამავლობით მილიონებით მეტი. ეს სამყაროს შედარება არის ასეთი დაავადება, როგორიცაა გრიპი. გრიპი არ არის შეცდომა და არც გაცილებული კლასიკური შეცდომა. მართლაერიოდში 545 მილიონი წლის წინ, როდესაც პირველი კომპლექსური მრავალუჯრედოვანი ორგანიზმები გამოჩნდნენ ოკეანეში, დღე იყო დაახლოებით 21 საათი. დინოზავრების ეპოქაში 100 მილიონ წლის წინ, დღე იყო დაახლოებით 23 საათი და 20 წუთი. ეს არ არის ტრივიალური დეტალი. ეს არის ფუნდამენტური ფაქტი იმის შესახებ, როგორ ფუნქციონირებს ჩვენი სამყარო. კურტ ვონეგუტმა გახსოვთ თავის რომანში ბავშვობა აღწერა გამოგონილი პლანეტა, სადაც დღეები გრძელდება წლებით და ხალხები მთელ თაობებს ცხოვრობენ ერთ დღეში ან ერთ ღამეში. ეს ჟღერს როგორც ფანტასტიკა, მაგრამ იცოდით, რომ უძველეს დედამიწაზე მართლაც დღეღამის ციკლი იყო იმდენად განსხვავებული, რომ სიცოცხლე, რომელიც ვითარდებოდა იმ პირობებში, უნდა ყოფილიყო ადაპტირებული მთლიანად განსხვავებულ რიტმზე. პირველი ციანობაქტერიები, რომლებმაც დაიწყეს ფოტოსინთეზი 3 მილიარდი წლის წინ, განიცდიდნენ დღის ცვლას სულ 1000 საათში, არა 24-ში. მათი ბიოლოგიური საათები და დიახ, მათ ჰქონდათ ბიოლოგიური საათები, რომლებიც რეგულირებდნენ მათ აქტივობას, იყო განსხვავებული სრულიად განსხვავებულ პლანეტაზე. ეხლა ნელა გადავიდეთ პერსპექტივაზე, რომელიც ნამდვილად ხსნის თვალებს. მოდით შევქმნათ ერთი ინტელექტუალური ექსპერიმენტი. წარმოიდგინეთ, რომ დედამიწისა და მთვარის მთელი ისტორია 4 მილიარდი 6 მილიონი წლის შეკუმშულია 1-24 საათში, ერთი დღეღამე. როდის დაიბადა მთვარე? შუაღამისას. რა ღამე უნდა ყოფილიყო იმ ფანტასტიკურ საუკუნეში, რაზეც ვსაუბრობთ? შუაღამისას თეია ებჯინება დედამიწას, შეჯახება, ნამსხვრევების რგოლი. და 1 წუთით შემდეგ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი მოხდა სწრაფად გეოლოგიურად, მთვარე კონდენსირდება ერთ სხეულად, 25,000 კილომეტრის მოშის მოშორებით, გიგანტური, მომხიბლავი, დომინანტი ცაზე. პირველი 3 საათი შუაღამიდან განთენიამდე ამ ჰიპოთეტიკურ დღეში წარმოადგენს პირველ 550 მილიონ წელს. ეს არის ჰადიან და ადრეული არქეული ეონები, როდესაც დედამიწა ჯერ კიდევ იყო მდნარი ჯოჯოხეთი, ვულკანური აქტივობით, მეტეორიტების ბომბარდირებით, არსა და არც კიდევ სიცოცხლე. მთვარე ამ ღამის განმავლობაში მოშორდა 25,000-დან დაახლოებით 60,000 კილომეტრამდე. დღეღამე გრძელდება 5-დან დაახლოებით 9 საათამდე. გამთენიისას 3 საათი ჩვენს 24 საათიან ჰიპოთეტიკურ დღეში გამოჩნდება პირველი სიცოცხლე, პირველი პროკარიოტული უჯრედები. ამ მომენტში მთვარე არის დაახლოებით 70,000 კილომეტრის მოშორებით. დღე თითქმის 12 საათია. განვითარება მიმდინარეობს. 9 საათისას დილით, რეალურად 3 მილიარდი წლის წინ, პირველი ციანობაქტერიები იწყებენ ფოტოსინთეზს. ჟანგბადი დაიწყებს დაგროვებას ატმოსფეროში. ეს მომენტი არის კრიტიკული. გარდაქმნის დედამიწას ანაერობული პლანეტიდან პლანეტად, რომელიც შეძლებს მხარი დაუჭიროს კომპლექსურ სიცოცხლეს. 12 საათისას შუადღით, ჩვენს ჰიპოთეტიკურ დღეში, სიცოცხლე ჯერ კიდევ ძირითადად არის მიკროსკოპული, მაგრამ მთვარე უკვე არის 130,000 კილომეტრის მოშორებით. დღე იყო 18 საათი. მიქცევები ჯერ კიდევ საკმაოდ ძლიერია, ტალღები დიდია, მაგრამ არა იმ მონსტრები, რაც იყვნენ დასაწყისში. შუადღიდან მზის ჩასვლამდე, 6 საათისას საღამოს, გადის კიდევ 1 მილიარდი წელი.
სიცოცხლე რჩება უპირატესად ერთუჯრედოვანი, მაგრამ ფარულად ვითარდება. სექსი გამოიგონება, გენეტიკური რეკომბინაცია. ეუკარიოტული უჯრედები ბირთვით, გამოჩნდებიან დაახლოებით 4 საათისას შუადღის შემდეგ. 6 საათისას საღამოს, რეალურად 100 მილიონ წლის წინ, მთვარე იყო 325,000 კილომეტრის მოშორებით. ახლა დღე იყო დაახლოებით 23 საათი. ახლა სიცოცხლე აფეთქდება. მრავალუჯრედოვანი ორგანიზმები, ცხოველები, მცენარეები. 5 საათიდან 6 საათამდე საღამოს 500 მილიონ წელს, პალეოზური ერა. თევზები, ამფიბიები, რეპტილიები, მწერები, მცენარეები სხვადასხვა ფორმით. დედამიწა თანდათან ხდება ცნობადი. 7 საათისას საღამოს 245 მილიონ წლის წინ მეზოზური ერა იწყება. დინოზავრების დრო. მთვარე არის 340,000 კილომეტრის მოშორებით. დღე დაახლოებით 23 საათ 20 წუთია. საღამოს დილით, რეალურად 6000 წლის წინ, პირველი ადამიანური ცივილიზაციები. სუმერი, ეგვიპტე, პირამიდები. მთვარე მხოლოდ 7 კილომეტრით არის უფრო ახლოს ვიდრე დღეს. და ახლა, 50 წამით შუაღამემდე, ამ ჰიპოთეტიკურ დღეში ჩვენ ვართ აქ, დღევანდელი დრო. მთვარე 384,400 კილომეტრის მოშორებით. დღეღამე ზუსტად 24 საათი. და ის გრძელდება. და მთვარე შორდება. ეხლა, როდესაც დავინახეთ წარსული, ის გიგანტური 4 მილიარდი წლიანი მოგზაურობა მთვარის დაბადებიდან დღემდე, დროა შევხედოთ მომავალს. და აქ იწყება ის, რაც ნამდვილად გაგაოცებთ. იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ვფიქრობთ კოსმიურ დროზე, ხშირად წარმოვიდგენთ, რომ ის, რაც მოხდა უკვე, ის 4 მილიარდი წელი, არის მთავარი ისტორია. მაგრამ რეალობა არის სრულიად საპირისპირო. ყველაზე დრამატული ცვლილებები ჯერ წინაშია და ჩვენ ადამიანები მოხვდით ამ კოსმიური ისტორიის ერთ-ერთ ყველაზე უნიკალურ, ყველაზე კრიტიკულ, ყველაზე მოკლე მომენტში. დაუბრუნდეთ ჩვენს 24 საათიან მეტაფორას. გახსოვთ, ჩვენ ვართ 50 წამით შუაღამემდე. დედამიწისა და მთვარის მთელი ისტორია შუაღამიდან შუაღამემდე და ჩვენ, ადამიანური ცივილიზაცია, ვჩნდებით წამებით ამ დღის ბოლომდე. მაგრამ ეხლა გავაგრძელოთ ეს საათი წინ. წარმოიდგინეთ, შუაღამე ჩაივლის, ახალი დღე იწყება. მთვარე გრძელდება თავისი მოგზაურობას გარეთ. რა მოხდება? პირველ რიგში მოდით ვისაუბროთ რიცხვებზე. რეალურ, გამოთვლილ რიცხვებზე, რომლებიც მოგცათ რეალურ. გამოთვლილ რიცხვებზე, რომლებიც მიდგებთ ეკლევით კონტროლის თეორიის განხილვას, რომელშიც ამას საშუალება აქვს, მაგრამ ეს ვიდეო რა თქმა უნდა შესაძლებელია. -3 მეცხრედან -1 მეცხრედამდე არის -3. ანუ რეალური რიცხვები არიან -1 მეცხრედან -3 მეცხრედამდე. რეალური რიცხვები. გამოთვლილ რიცხვებზე ვისაუბრებთ, რადგან გამოთვლილი რიცხვები არიან ერთი და იგივე რიცხვები, ან უკვე სხვა რიცხვები, რომლებიც არიან ერთი და იგივე რიცხვები. ეს არის მათი შემდლომი ამბები. რეალური რიცხვები არიან -1 მეცხრედან -1 მეცხრედამდე. ეს არის -1 მეცხრედან -3 მეცხრედამდე. ეს არის -3 მეცხრედან -3 მეცხრედამდე. ეს არის -3 მეცხრედამდე, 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 ეს არის -3 ბემდე, ოქცა თანამედროვე ასტროფიზიკამ. ჯეკ ლისაუერმა NASA-ს ამეს კვლევით ცენტრიდან და მისმა კოლეგებმა 2009 წელს გამოაქვეყნეს დეტალური მოდელი მთვარის გაქცევის მომავალზე. ისინი აანალიზებდნენ როგორც აწყო კინეტიკას, ასევე პროგნოზებს მომავალი თერმალური და გრავიტაციული ცვლილებებისთვის. შედეგები არის ერთდროულად თვალწამტაცი და შემაშფოთებელი. 100 მილიონი წლის შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს ჟღერს როგორც წარმოუდგენლად შორეული მომავალი ადამიანებისთვის, მაგრამ გეოლოგიურად ეს არის მხოლოდ წამი. მთვარე იქნება დაახლოებით 399,000 კილომეტრის მოშორებით. ეს არის 4000 კილომეტრით უფრო შორს ვიდრე დღეს. დედამიწის დღეღამე გაგრძელდება დაახლოებით 4 წუთით, 24 საათი 4 წუთი. არ ჟღერს როგორც დიდი ცვლილება არა, მაგრამ შეხედეთ ამას სხვა პერსპექტივიდან. ეს 4 წუთი ნიშნავს, რომ წელიწადში იქნება არა 365 დღე, არამედ 364 დღე. 4 დღე და რამდენიმე საათი. ჩვენი კალენდრები გახდება ნელ-ნელა არაზუსტები. სეზონები, რომლებიც დღეს სინქრონიზებულია დღის ხანგრძლივობასთან, დაიწყებენ მცირე თითქმის შეუმჩნევლ გადახრას. მაგრამ რეალური დრამა იწყება 600 მილიონ წელიწადში. აი ეს არის რიცხვი, რომელიც მთელმა ასტრონომიულმა საზოგადოებამ გულში ჩაიწერა. ფრედ ესპენაკმა NASA-ს გოდარდის კოსმოსური ფრენების ცენტრიდან დაბნელებების ყველაზე ცნობილმა სპეციალისტმა ადამიანმა, რომელმაც დაითვალა 10,000-ობით დაბნელება წარსულისა და მომავლის,
გამოაქვეყნა ანგარიში 2003 წელს. ეს ანგარიში შეიცავს ერთ გამაოგნებელ დასკვნას. 600 მილიონ წელიწადში მთვარე იქნება იმდენად შორს, რომ სრული მზის დაბნელებები, ის ყველაზე დრამატული ასტრონომიული მოვლენა, რომლის მოწმენის ჩვენ შეგვიძლია ვიყოთ, გახდება შეუძლებელი. სამუდამოდ. წარმოიდგინეთ ეს. 600 მილიონ წელიწადში იმავე დროის მონაკვეთი, რაც გავიდა კემბრიული აფეთქებიდან დღემდე, იმავე დროის მონაკვეთი, რაც საჭირო იყო სიცოცხლეს გადასვლის თვლისთვის, მარტივი მრავალუჯრედოვანი ორგანიზმებიდან დინოზავრებამდე, ძუძუმწოვრებამდე და ადამიანებამდე, მთვარე იქნება დაახლოებით 398,000 კილომეტრის მოშორებით. მხოლოდ 4,000 კილომეტრით უფრო შორს ვიდრე დღეს. ეს არის მანძილი, როგორც საქართველოდან ბრიტანეთამდე. უმნიშვნელო მანძილი კოსმიურ მასშტაბებში. მაგრამ ეს მანძილი იქნება საკმარისი, რომ შეცვალოს ყველაფერი. რატომ? იმიტომ, რომ დღეს მთვარის აპარენტული დიამეტრი ცაზე, როგორც ჩვენ ხედავთ მას დედამიწიდან, არის დაახლოებით 9 გრადუსი, ზური გრადუსი, ზუსტად 0.54 გრადუსი. მზის აპარენტული დიამეტრი არის 0.53 გრადუსი, თითქმის იდენტური. ეს არის ის შემთხვევითი სინქრონიზაცია, რომელიც აძლევს ჩვენ სრულ დაბნელებებს. როდესაც მთვარე გადის მზის წინ, ის ზუსტად ფარავს მზის დისკოს, მაგრამ არაფერს მეც. ჩვენ ვხედავთ მზის კორონას, ის ულამაზესი თეთრი ჰალო გარშემო სიბნელის, რადგან მთვარე ფარავს ფოტოსფეროს, მაგრამ არა კორონას. 600 მილიონ წელიწადში მთვარის აპარენტული დიამეტრი შემცირდება დაახლოებით 0.53 გრადუსამდე, იდენტური მზის ზომასთან. ეს ჟრერს როგორც უმნიშვნელო განსხვავება, არა? 1%-ით ნაკლები. მაგრამ ეს 1% ნიშნავს, რომ მთვარე აღარ იქნება საკმარისად დიდი სრულად დაფაროს მზე. მთვარე გავა მზის წინ და რა მოხდება? მზის კიდეები, ის კაშკაშა ფოტოსფერო, დარჩება ხილული როგორც წვრილი ცეცხლოვანი რგოლი გარშემო მთვარის სილუეტის. ეს ეწოდება რგოლისებური დაბნელება. ჩვენ მათ დღესაც ვხედავთ ზოგჯერ, როდესაც მთვარე არის მისი ორბიტის ყველაზე შორეულ წერტილში, აპოგეში და გამოიყურება მცირედ უფრო პატარა. მაგრამ 600 მილიონ წელიწადში ყველა დაბნელება იქნება რგოლისებური. ვერასდროს აღარ ვიხილავთ სრულს. და რას ნიშნავს ეს? მხოლოდ ეს, რომ აღარ ვიხილავთ მზის კორონას. არ ვიხილავთ პრომინენციებს, უზარმაზარ მაგნიტურ კალებს პლაზმის, რომლებიც ამოდის მზის ზედაპირიდან 100,000 კილომეტრის სიმაღლეზე. არ ვიხილავთ ბეილის მძივებს, ის მომენტები, როდესაც მზის ბოლო სხივები კოპინავენ მთვარის მთების გავლით. ყველა ეს ფენომენები, რომლებიც იყვნენ ასტრონომიული კვლევების საფუძველი საუკუნეების განმავლობაში, რომლებმაც დაგვეხმარა გავიგოთ მზის სტრუქტურა, მზის ქარები, კოსმიური დრო, გახდება შეუძლებელი დასაკვირვებლად. კალიფორნიის უნივერსიტეტის მკვლევარები, რომლებიც სპეციალიზდებიან დაბნელებების ფიზიკაში, შეაფასეს, რომ მთვარის ბოლო სრული დაბნელება, რომელიც დაბლოკავს სრულად მზის ფოტოსფეროს, მოხდება დაახლოებით 614 მილიონ წელიწადში. ეს არის კონკრეტული თარიღი. რა თქმა უნდა, პლუს-მინუს რამდენიმე მილიონი წელი, იმიტომ რომ მთვარის ორბიტა არ არის სრულიად წრიული და გარკვეული ცვალებეული ცვალებადობა არსებობს, მაგრამ საშუალო რიცხვი არის 614 მილიონი წელი. ამის შემდეგ, ყველა დაბნელება იქნება მხოლოდ რგოლისებური ან ნაწილობრივი. გავაგრძელოთ მოგზაურობა მომავალში. 1 მილიარდი წლის შემდეგ მთვარე იქნება დაახლოებით 404,000 კილომეტრის მოშორებით. ეს არის 10,000 კილომეტრით უფრო შორს ვიდრე დღეს. დედამიწის დღე-ღამე გაგრძელდება დაახლოებით 24 საათ 25 წუთამდე. მთვარე ცაზე გამოიყურება ნამდვილად პატარა, დაახლოებით ჩვენი მოცემულობის 9-30%. ეს იქნება ნათელი, მაგრამ ნაკლებად დომინირებული ობიექტი. ღამე იქნება ცოტა უფრო ბნელი, მიქცევები იქნება მცირედ უფრო სუსტი, რამდენიმე სანტიმეტრით ნაკლები მაქსიმალური ამპლიტუდა. მაგრამ აქ იწყება რამე საინტერესო. გახსოვთ, მთვარის გაქცევის მიზეზი არის პრილიური ხახუნი, ის ენერგია, რომელსაც დედამიწის ბრუნვა კარგავს მიქცევების გამო. მაგრამ რაც უფრო შორს იქნება მთვარე, მით უფრო სუთი იქნება მისი გრავიტაციული გავლენა. რაც უფრო სუსტი იქნება მიქცევები, მით ნაკლები ენერგია დაიკარგება. ეს ნიშნავს, რომ მთვარის გაქცევის სიჩქარე, ის 4 სანტიმეტრი წელიწადში, თანდათან იშლება. 2 მილიარდი წლის შემდეგ გაქცევის სიჩქარე შეიძლება იყოს მხოლოდ 3.5 სანტიმეტრი წელიწადში. 4 მილიარდი წლის შემდეგ შეიძლება 2.10 სანტიმეტრი. მაგრამ მოდით შევჩერდეთ აქ და ვისაუბროთ ერთ კრიტიკულ დეტალზე. ყველა ეს პროგნოზი ვარაუდობს, რომ მზე გააგრძელებს სხივარებას ისევე როგორც დღეს. მაგრამ მზე არ არის უკვდავი. მზე არის ვარსკვლავი. G-ტიპის მთავარი მიმდევრობის ვარსკვლავი, რომელიც ამჟამად არის თავისი სიცოცხლის შუა ეტაპზე. მზე დაიბადა დაახლოებით 4 მილიარდი 600 მილიონ წლის წინ, იმავე ნებულადან, რომელმაც ფორმირება დედამიწა და სხვა პლანეტები. და მას აქვს კიდევ დაახლოებით
5 წელი მილიარდი წელი სიცოცხლის ამ მთავარ მინდევრობაზე. პერიოდი, როდესაც ის რეკავს წყალბადს ჰელიუმად თავის ბირთვში. მაგრამ 5 მილიარდი წლის შემდეგ, პლუს-მინუს 500 მილიონი, მზე ამოწურავს წყალბადს თავის ბირთვში. და მაშინ დაიწყება ტრანსფორმაცია, რომელიც შეცვლის მთელ შინაგან მზის სისტემას. მზე დაიწყებს წყალბადის რეკვას ბირთვის გარშემო გარსში. ეს პროცესი გამოიწვევს მზის გაფართოებას, თანდათან საუკუნეებში და მილიონობით წლებში. მზე გახდება წითელი გიგანტური ფაზის პიკზე. დაახლოებით 7.5 მილიარდი წლის შემდეგ. მზე იქნება დაახლოებით 280,000 კილომეტრის დიამეტრის. ეს არის დაახლოებით 100 ჯერ უფრო დიდი ვიდრე დღეს. მზის ზედაპირი მიაღწევს და შეიძლება გადალახავს დედამიწის ორბიტას. არსებობს მეცნიერული დებატები იმის შესახებ, ზუსტად რა მოხდება დედამიწას. ზოგი მოდელი ვარაუდობს, რომ დედამიწა მოხმარდება, გადაწყვეტილი იქნება მზის გაფართოებულ გარს შიგნით. სხვა მოდელები ვარაუდობენ, რომ როცა მზე დაკარგავს მასას, მილიარდობით ტონა მატერია გადმოიტუქსება კოსმოსში მზის ქარებით. დედამიწა და სხვა პლანეტები გადავიდნენ უფრო შორეულ ორბიტებზე, იმიტომ რომ გრავიტაციული ძალა შესუსტება. შესაძლოა დედამიწა გადარჩეს, მაგრამ იქნება ნახევრად გამომწვარი ქვის სფერო, სიცოცხლის გარეშე. მაგრამ დიახ, სანამ ეს მოხდება, სანამ მზე გახდება წითელი გიგანტი, მთვარე გააგრძელებს გაქცევას. 7 მილიარდი წლის შემდეგ მთვარე იქნება დაახლოებით 500 კილომეტრის მოშორებით. დღეღამე გრძელდება დაახლოებით 27 საათი. მიქცევები იქნება მცირედი რხევები, 1-დან 2 მეტრამდე მაქსიმუმ. და დიახ, თუ რაიმე ორგანიზმი, რაღაც შორეული შთამომავალი დღევანდელი სიცოცხლის, იქნება გადარჩენილი იმ დროისთვის, ისინი ვერ დაინახავენ იმას, რასაც ჩვენ ხედავთ. სრული დაბნელება იქნება ხსოვნა, ჩაწერილი მხოლოდ მონაცემებში. მაგრამ რატომ მთვარე არ გაიქცევა უსასრულოდ? რატომ არ გააგრძელებს მოშორებას სამუდამოდ? აქ იწყება რამე ბრწყინვალე და პარადოქსული. გახსოვთ, მთვარის გაქცევა ხდება იმიტომ, რომ დედამიწა ბრუნავს სწრაფად ვიდრე მთვარე მოძრაობს თავის ორბიტაზე. დღეს დედამიწის დღე არის 24 საათი, მაგრამ მთვარის ორბიტული პერიოდი არის 27.3 დღე, დაახლოებით 645 საათი. ეს არის განსხვავება, რომელიც იწვევს პრილიურ ხახუნს და გაქცევას, მაგრამ რაც უფრო შორდება მთვარე, მით უფრო ნელდება დედამიწა. მოდით წარმოვიდგინოთ, რა მოხდება თუკი, დიდი თუ, იმიტომ რომ მზე შეიძლება კი გაანადგუროს სისტემა ამის წინ, მაგრამ თუკი სისტემა გააგრძელებს არსებობას 15-20 მილიარდი წლის შემდეგ, იმ მომენტში დედამიწის დღე გრძელდება იმდენ ხანს, რამდენსაც მთვარე სჭირდება დასრულება ერთი ორბიტის. ორივე იქნება სინქრონიზებული, დაახლოებით 50 დღიური იმ ჟამინდელი დღის ხანგრძლივობით. ამ მომენტში პრილიური ხახუნი ჩერდება. მთვარე და დედამიწა იქნებიან გათიშული. მთვარე ყოველთვის ჩანს ერთი მხარე დედამიწისკენ, დედამიწა ყოველთვის ჩანს ერთი მხარე მთვარის გვთვარისკენ. ისინი იყურებიან ერთმანეთს მუდმივად. ამ მომენტში თეორიულად მთვარის გაქცევა უნდა შეჩერდეს. მაგრამ არა. იმიტომ რომ მზე, თუნდაც თუ ის იქნება უკვე გარდაქმნილი წითელ გიგანტად ან თეთრ ჯუჯად, ასევე იწვევს მიქცევებს. უფრო სუსტებს ვიდრე მთვარე, მაგრამ არსებობს. და მზის გრავიტაციული გავლენა თანდათან აიძულებს მთვარეს, რომ დაიწყოს ბრუნვა უკან, მოახლოდეს დედამიწასთან. ეს პროცესი იქნება უკიდურესად ნელი, შეიძლება რამდენიმე სანტიმეტრი ათასობით წელიწადში, მაგრამ ის იარსებებს. და აქ იწყება ბოლო თავი. როცა მთვარე დაიწყებს უკან მობრუნებას, მოახლოებას დედამიწასთან, ის საბოლოოდ გადალახავს იმას, რასაც მეცნიერები უწოდებენ როშის ლიმიტს. როშის ლიმიტი არის დისტანცია, რომელზედაც დიდი სხეული, მაგალითად მთვარე, არ შეუძლია შეინარჩუნოს თავისი სტრუქტურა პლანეტის ირგვლივ, იმიტომ რომ პლანეტის გრავიტაციული პრილიური ძალები ხდება უფრო ძლიერი ვიდრე სხეულის საკუთარი გრავიტაცია. დედამიწისთვის როშის ლიმიტი მყარი სხეულისთვის არის დაახლოებით 9500 კილომეტრი. როცა მთვარე გადალახავს ამ ზღვარს და ეს მოხდება მილიარდობით წლის შემდეგ თუ სისტემა არსებობს იმდენ ხანს, მთვარე დაიშლება. არა აფეთქებით, არა დრამატულად. ნელ-ნელა, მილიონობით წლების განმავლობაში, მთვარის ზედაპირი დაიწყებს დაშლას. მასალა გაიბადება სივრცეში, ნაწილები დაიშლება და დაიწყებენ ორბიტალურ მოძრაობას დედამიწის ირგვლივ. დედამიწა მიიღებს რგოლს, არა ქვის რგოლს როგორც სატურნს, არამედ რგოლს მთვარის ნამსხვრევებისგან. უზარმაზარი ბლოკები, პატარა მთვარეები, მთვერი, ყველაფერი რაც იყო ჩვენი თანამგზავრი. ეს რგოლი იქნება დროებითი, თანდათან მილიონობით წლების განმავლობაში. ეს მასალა დაეცემა დედამიწაზე ან გაიფანტება სივრცეში. მაგრამ აქ არის გასაღები. ეს ყველაფერი არის თეორეტიკული სცენარი, რომელიც ვარაუდობს, რომ სისტემა გადარჩება ათობით მილიარდი წლის განმავლობაში. რეალობაში მზე გახდება წითელი გიგანტი დაახლოებით 7 მილიარდი წლის შემდეგ. და ეს თითქმის დარწმუნებით
გაანადგურებს ან სერიოზულად დააზიანებს დედამიწა მთვარის სისტემას. ეხლა შევჩერდეთ და დავფიქრდეთ, რას ნიშნავს ეს ყველაფერი ჩვენთვის. აქ ჩვენ ვართ 2026 წელს, ვკითხულობთ ამ ტექსტს, ვფიქრობთ მომავალზე და აი რა გვამცნობს მეცნიობს მეცნიერება. ჩვენ ცხოვრობთ განსაკუთრებულ დროში. დედამიწისა და მთვარის 4 მილიარდი წლის ისტორიაში არსებობს მხოლოდ ძალიან მოკლე პერიოდი. შეიძლება 1 მილიარდი წლის ფანჯარა, შეიძლება ცოტა მეტი, როდესაც მთვარე არის ზუსტად იმ მანძილზე, სადაც სრული მზის დაბნელებები შესაძლებელია. ებელია. არა ძალიან ახლოს, რომ გამოიყურებოდეს უზარმაზარი და შეეძინა მზის დისკოს. არა ძალიან შორს, რომ გამოჩნდეს ძალიან პატარა დაბლოკოსიგი. სწორედ იმ მანძილზე. და არა მხოლოდ ეს. ჩვენ ასევე ცხოვრობთ იმ დროში, როდესაც არსებობს ინტელექტუალური სიცოცხლე, ადამიანები, რომელთაც შეუძლიათ დააფასონ ეს. ვფიქრობთ იმაზე, თუ რამდენი უნდა მოვიდეს ერთად, რომ ეს მოხდეს. პირველი. დედამიწა უნდა ფორმირებული იყოს სწორ მანძილზე მზიდან. არც ძალიან ახლოს, რომ იყოს ცხელი, როგორც ვენერა, არც ძალიან შორს, რომ იყოს გაკინული, როგორც მარსი. მეორე. დედამიწა უნდა დაებრუნებინა დიდი შეჯახება, რომელმაც შექმნა მთვარე, მაგრამ არა იმდენად კატასტროფული, რომ გაენადგურებინა პლანეტა. მესამე. მთვარე უნდა ფორმირებული იყოს სწორ მანძილზე და დაეწყო ნელი გაქცევა. მეოთხე. სიცოცხლე უნდა განვითარებულიყო, პროცესი, რომელსაც დასჭირდა 3 მილიარდი წელი. მეხუთე. სიცოცხლე უნდა გახდარიყო კომპლექსური, კიდევ 500 მილიონი წელი. მეექვსე. ინტელექტუალური სიცოცხლე უნდა გამოჩენილიყო. მეშვიდე. ეს ყველაფერი უნდა მომხდარიყო იმ 1 მილიარდი წლის ფანჯარაში, როდესაც სრული დაბნელებები შესაძლებელია. თუ სიცოცხლე გამოჩნდებოდა 100 მილიონი წლის შემდეგ, ჩვენ ვერ ვიხილავდით იმას, რასაც ხედავთ. თუ სიცოცხლე გამოჩნდებოდა 1 მილიარდი წლის ადრე, მთვარე იქნებოდა ძალიან ახლოს და დაბნელებები იქნებოდა შემაშფოთებლად ხშირი და განსხვავებული. ჩვენ მოვხვდით სწორედ შუაში, სწორედ იმ მომენტში, როდესაც სამყარო გვიჩენებს თავის ყველაზე ულამაზეს გეომეტრიულ სიმეტრიას. სოფლიოს გარშემო არსებობს ათობით კულტურა, რომლებიც აღნიშნავდნენ მზის დაბნელებებს მითებითა ლეგენდებთა და ლეგენდებით ათასობით წლის განმავლობაში. ჩინეთში უძველესი ჩანაწერები მზის დაბნელებების შესახებ თარიღდება 4000 წლის წინ. მაიამ გამოთვალეს დაბნელებები მათემატიკური სიზუსტით. ბაბილონელებმა დოკუმენტირება მოახდინეს მათ თიხის ფირფიტებზე. ბერძნებმა გამოიყენეს დაბნელებები დედამიწის ზომის გამოსათვლელად. ნიუტონმა გამოიყენა დაბნელებები გრავიტაციის შესამოწმებლად. აინშტაინმა გამოიყენა 1915 წლის დაბნელება მისი ზოგადი ფარდობითობის თეორიის დასამტკიცებლად. დაინახა, როგორ მზის გრავიტაცია ხრის ვარსკვლავების სინათლეს. და ახლა ამ 21 საუკუნეში მილიონობით ადამიანი მოგზაურობს ათასობით კილომეტრს, დასანახად თითოეული სრული დაბნელება. ისინი დგანან სანახაობის ზონაში, უყურებენ ცას, ელოდებიან იმ 2-3 წუთს, როდესაც მთვარე სრულად დაფარავს მზეს. და იმ წუთებში, რამდენიც არ უნდა იყოს მოკლე, ისინი ხედავენ რაღაცას, რასაც მათი შთამომავლები 600 მილიონ წელიწადში ვერასოდესვე დაინახავენ. ისინი არიან მოწმეები კოსმიური შემთხვევის, რომელიც არსებობს მხოლოდ ახლა, ამ მომენტში, ჩვენს ეპოქაში. ეს არის პარადოქსი, რომელიც აღაფრთოვანებს მეცნიერებს და ფილოსოფოსებს თანაბრად. ჩვენ ცხოვრობთ უნიკალურ გეოლოგიურ მომენტში, რომელიც შეუძლებელი იყო 4 მილიარდი წლის წინ და შეუძლებელი იქნება 600 მილიონ წელიწადში. ჩვენ ვართ ერთადერთი გენერაცია, ამ გრანდიოზულ ათობით მილიონობით გენერაციის ჯაჭვში, რომელიც გაჭიმულია ორგანული სიცოცხლის დაბადებიდან მისი შესაძლო დასრულებამდე, რომელსაც შეუძლია დაინახოს, გაიაზროს და შეაფასოს ეს იდეალური სიმეტრია. ადრე სიცოცხლე იყო ძალიან პრიმიტიული. მოგვიანებით კი ეს შეუძლებელი იქნება. და აქ არის კითხვა, რომელიც აღაგზნებს. ეს არის შემთხვევითობა? მხოლოდ კოსმიური შემთხვევა, რომ ინტელექტუალური სიცოცხლე ჩვენ გამოვჩნდით სწორედ იმ მომენტში, როდესაც ეს ფენომენი შესაძლებელია, თუ არსებობს რაღაც უფრო ღრმა. ზოგი მეცნიერი ამბობენ, რომ ეს არის მხოლოდ შემთხვევა. ჩვენ უბრალოდ იღბლიანი ვართ. სხვები ამბობენ, რომ მთვარე თავად, მისი არსებობა, მისი ზომა, მისი მანძილი შესაძლოა იყოს ერთ-ერთი ფაქტორი, რომელმაც ხელი შეუწყო სიცოცხლის განვითარებას დედამიწაზე. მთვარე სტაბილიზებს დედამიწის ბრუნვის ღერძს, ის 20 კალნა გრადუსი, რომელიც გვაძლევს სეზონებს. მთვარის გარეშე დედამიწის ღერძი შეიძლება დაიცვიოს ქაოტურად, გამოიწვიოს ექსტრემალემალური კლიმატური ცვლილებები, რაც გააძნელებდა კომპლექსური სიცოცხლის განვითარებას. ასე რომ შესაძლოა, მთვარე, ეს ობიექტი, რომელიც ახლა გვტოვებს, არის ის, რაც გვაძლევდა საშუალებას არსებობისთვის. და ახლა, როცა ჩვენ საბოლოოდ ვართ აქ, საკმარისად ინტელექტუალურნი რომ გავიაზროთ ეს, მთვარე ნელ-ნელა დაშორდება, ნაბიჯ-ნაბიჯ, 4 სანტიმეტრით ყოველწლიურად.
მიემართება იმ მომავლისკენ, სადაც ის აღარ იქნება ჩვენთვის ის, რაც დღეს არის. მაგრამ შეჩერდით, ვისაუბროთ იმაზე, რაზეც ნამდვილად უნდა ვიფიქროთ. არა აბსტრაქტულ მილიარდობით წლებზე, არა იმ შორეულ მომავალზე, როდესაც მზე გახდება წითელი გიგანტი და დედამიწა შესაძლოა აღარც კი არსებობდეს, არა, ვისაუბროთ იმაზე, რაც ხდება ახლა, ამ წამში, ამ საუკუნეში, ამ 1000 წლეულში. რას ნიშნავს მთვარის გაქცევა ჩვენთვის? როგორ ცვლის ეს დედამიწას, რომელზეც ჩვენ ცხოვრობთ? და აქ დაიწყება ის, რაც მართლაც გაგაოცებთ. იმიტომ რომ ბევრი ადამიანი ფიქრობს, მაინც 4 სანტიმეტრი წელიწადში ეს რა მნიშვნელობა აქვს? ეს ისეთი პატარა რიცხვია. და ზედაპირულად ეს ლოგიკურად ჟრეს, მაგრამ რეალობა არის რადიკალურად განსხვავებული. მოდით დავიწყოთ ერთი უმარტივესი, თუმცა შოკის მომგვრელი ფაქტით. მთვარე არ არის მხოლოდ ლამაზი ობიექტი ღამის ცაზე. მთვარე არის ერთ-ერთი მთავარი მექანიზმი, რომელიც აკონტროლებს დედამიწის ფუნდამენტურ სტაბილურობას. და როდესაც ვამბობთ სტაბილურობა, ჩვენ არ საუბრობთ რაღაც აბსტრაქტულზე. ჩვენ საუბრობთ იმაზე, თუ რატომ არსებობს სოფს სეზონები, რატომ არ იცვლება კლიმატი ქაოტურად, რატომ შესაძლებელია სიცოცხლე ისეთი, როგორიც ჩვენ ვიცნობთ. და ეს ყველაფერი დაკავშირებულია ერთ რიცხვთან. 20.5 გრადუსი. ეს არის დედამიწის ბრუნვის ღერძის დახრა. წარმოიდგინეთ დედამიწა როგორც ბრუნვა, რომელიც ბრუნავს მზის გარშემო. თუ დედამიწა იყო სრულიად ვერტიკალური, ღერძი პერპენდიკულარული ორბიტის სიფრთხისადმი, ჩვენ არ გვექნებოდა სეზონები. ეკვატორი მიიღებდა იმავე რაოდენობის მზის სინათლეს მთელი წლის განმავლობაში. პოლუსები იქნებოდა მუდმივად ცივნი. არ იარსებებდა გაზაფხული ზაფხულის შემოდგომა ზამთარი. მაგრამ დედამიწა არ არის ვერტიკალური. ის დახრილია 20.5 გრადუსით. და ეს დახრა, ეს კონკრეტული კუთხე, იწვევს სეზონებს. როდესაც ჩრდილოეთი ნახევარსფერო არის მზისკენ მიქცეული, ჩვენ გვაქვს ზაფხული ჩრდილოეთში. როდესაც სამხრეთი ნახევარსფერო არის მზისკენ მიქცეული, ჩვენ გვაქვს ზამთარი ჩრდილოეთში. მაგრამ აი რა არის კრიტიკული. ეს დახრა არ არის სტაბილური თავისთავად. დედამიწა, რომელიც ბრუნავს სივრცეში, დაექვემდებარება გრავიტაციულ ძალებს მზისგან, სხვა პლანეტებისგან და განსაკუთრებით მთვარისგან. ამ ძალებს შეუძლიათ შეცვალონ დახრის კუთხე. და თუ მთვარე არ არსებობდა, დედამიწის ღერძი იცვიებოდა ქაოტურად. არა ნელა, არა მილიონობით წლებში, არამედ შედარებით სწრაფად, ათასობით ან ასობით ათასობით წლებში. ფრანსის ლასკარმა, პარიზის ობსერვატორიის ცნობილმა სელესტიური მექანიკის მკვლევარმა 1999 წელს გამოაქვეყნა გენიალური კვლევა, სადაც მან გამოთვალა რა მოხდებოდა დედამიწას თუ მთვარე გაქრებოდა. შედეგები იყო შემაძრწუნებელი. მთვარის გარეშე დედამიწის ბრუნვის ღერძი შეიძლება იცვიებოდა 0-დან 85 გრადუსამდე. წარმოიდგინეთ, რას ნიშნავს ეს. 85 გრადუსი ნიშნავს, რომ დედამიწა თითქმის იწვება თავის გვერდზე. პოლუსები, რომლებიც დღეს არის მზის სხივების პერპენდიკულარულად, გახდებოდა პირდაპირ მზისკენ მიმართული ზაფხულში. ეკვატორი, რომელიც დღეს მიღებს მაქსიმალურ სინათლეს, გახდებოდა არქტიკული უდაბნო. ჩრდილოეთი პოლუსი, დღეს დაფარული ყინულით და მუდმივად ცივი, გახდებოდა ცხელი უდაბნო 6 თვის განმავლობაში, როდესაც მზე არასდროს არ ჩაივლიდა. შემდეგ გაკინული სიბნელე 6 თვის განმავლობაში, როდესაც მზე არასდროს არ ამოვიდოდა. სეზონები არ იარსებებდა ისეთი, როგორიც ჩვენ ვიცნობთ. იქნებოდა მხოლოდ ექსტრემალური, კატასტროფული ცვლილებები ტემპერატურისა და კლიმატის. და ეს არ იქნებოდა სტატიკური. დახრა თავად იცვლებოდა, უნდობლად, არაპროგნოზირებადად. 1 მილიონი წლის განმავლობაში ეკვატორი შეიძლება გამხდარიყო პოლუსად, პოლუსი ეკვატორად. ოკეანეები გაიყინებოდა და დნეებოდა, უდაბნოები გახდებოდა ჭაობები. ყინულოვანი ფარები გადაადგილდებოდა კონტინენტებზე და ქრებოდა. და სიცოცხლე, კომპლექსური სიცოცხლე, რომის სიცოცხლე, რომელიც მოითხოვს სტაბილურ გარემოს მილიონობით წლის განმავლობაში ევოლუციისთვის, უბრალოდ ვერ გადარჩებოდა ამ ქაოსში. მაგრამ მთვარე არსებობს. და მთვარე თავისი გიგანტური მასით, ჩვენი პლანეტის 1%, რაც არის უზარმაზარი რიცხვი სატელიტისთვის, მოქმედებს როგორც გირისკოპული სტაბილიზატორი. მთვარის გრავიტაცია იჭერს დედამიწის ღერძს და აძლევს მას პრიცესიას, ნელ წრიულ მოძრაობას, რომელიც სრულდება 26,000 წელიწადში. ეს პრიცესია წარმოიდგინეთ როგორც ბრუნვას, რომელიც ბრუნავს, მაგრამ მისი ღერძი თავად ნელა ბრუნავს. არის სტაბილური, პროგნოზირებადი, უსაფრთხო. დახრის კუთხე იცვლება, დიახ, მაგრამ მხოლოდ 2 გრადუსით, მთელი 26,000 წლის განმავლობაში. 20.5, 5-დან 24 პუნქტი, 5-მდე და უკან. ეს არის ისეთი მცირე ცვლილება, რომ სიცოცხლე ადვილად ადაპტირდება. ეხლა მოდით შევადაროთ დედამიწა სხვა პლანეტებთან. ეს არის ის მომენტი, როდესაც ყველაფერი ხდება კრისტალურად მკაფიო. მარსი, ჩვენი მეზობელი წითელი პლანეტა. აქვს 2 მთვარე, ფობოსი და დეიმოსი.
მაგრამ ისინი არიან მიკროსკოპული. Phobos-ი უდიდესი არის მხოლოდ 22 კილომეტრის დიამეტრის. ჩვენი მთვარე არის 3478 კილომეტრის დიამეტრის. Phobos-ი არის დაახლოებით 1 მილიარდი ჯერ ნაკლები მასით. ის არის არა მთვარე, ის არის დაჭერილი ასტეროიდი. და მარს არ აქვს სტაბილური ბრუნის ხერხი. ბილ ვარდმა, ბოლდერის კოლორადოს უნივერსიტეტის პლანეტარული მეცნიერებების პროფესორმა 2020 წელს გამოაქვეყნა სიმულაციები, რომლებიც აჩვენებენ, რომ მარსის ბრუნვის ღერძი ცვივებს 10-დან 60 გრადუსამდე მილიონობით წლების დროის მონაკვეთებში. ეს ნიშნავს, რომ მარსი პერიოდულად გამოცდის ექსტრემალურ კლიმატურ ცვლილებებს. რამდენიმე მილიონი წლის წინ, როდესაც დახრა იყო ბევრად უფრო მაღალი, მარსის პოლუსები შეიძლება იყვნენ ცხელები ვიდრე ეკვატორი. ყინული, რომელიც დღეს არის პოლუსებზე, შეიძლება დნებოდა, ქმნიდა დროებით ატმოსფეროს, შესაძლოა თხევადი წყალი. შემდეგ, როდესაც დახრა შეცვლა, ყველაფერი გაიყინებოდა ხელახლა. ეს ციკლები, რომლებიც არის ქაოტური და არაპროგნოზირებადი, ხდება მარსს პრაქტიკულად გაუვალ სამყაროდ სტაბილური სიცოცხლისთვის. ან შეხედეთ ვენერას, ჩვენს სხვა მეზობელს. ვენერას საერთოდ არ აქვს მთვარე, არაფერი. და მისი ბრუნვა? ვენერა ბრუნავს თავის ღერძზე ისე ნელა, რომ ერთი დღე ვენერაზე თრაება 223 დედამიწის დღეს. და რაც შოკის მომგრელია, ის ბრუნავს საპირისპირო მიმართულებით. ყველა სხვა დიდი პლანეტა მზის სისტემაში ბრუნავს ერთი მიმართულებით, საათის საწინააღმდეგოდ თუ უყურებთ ჩრდილოეთი პოლუსიდან. მაგრამ ვენერა ბრუნავს საათის მიმართულებით. რატომ? ვერავინ იცის ზუსტად. ვარაუდობენ, რომ დიდი შეჯახება ან გრავიტაციული ურთიერთქმედებები დიდხანს უკან შეცვალა მისი ბრუნვა. მაგრამ ძირითადი პუნქტი არის: ვენერას არ აქვს სტაბილიზატორი, მას არ აქვს მთვარე. და შედეგია პლანეტას საშინელი სათბურის ეფექტით 477 გრადუსი ცელსიუსის ზედაპირის ტემპერატურა, ატმოსფერო, რომელიც არის 94 ჯერ უფრო მკვრივი ვიდრე დედამიწის და არავით არის სიცოცხლე. შემდეგ არის მერკური. მას ასევე არ აქვს მთვარე და მისი ბრუნვა არის გათიშული მზესთა რეზონანსში. ერთი მერკურიული დღე არის 2 მერკურიული წელი. ეს არის უცნაური, არასტაბილური სისტემა. იუპიტერს აქვს 80 მთვარე, 20 მთვარე, მაგრამ იუპიტერი თავად არის ისეთი გიგანტური, 321, ჯერ უფრო მასიური ვიდრე დედამიწა, რომ მისი საკუთარი მასა სტაბილიზებს მის ბრუნვას. სატურნს, ურანს, ნეპტუნს იგივე. ისინი არიან უზარმაზარი გაზის გიგანტები, რომლებსაც არ სჭირდებათ მთვარე სტაბილურობისთვის. მაგრამ დედამიწა არის ქვიანი პლანეტა, მცირე, შედარებით ღობილი, მოწყვლადი გარე გრავიტაციული ზემოქმედებისადმი. და ის აქვს ერთი გიგანტური მთვარე, სატელიტი, რომელიც არის ასეთი დიდი შედარებით თავის პლანეტასთან, რომ ზოგი მეცნიერი უწოდებს დედამიწა მთვარის სისტემას ორმაგ პლანეტას. ეს არის უნიკალური, ეს არის იშვიათი. სამეცნიერო ჟურნალ იკარუსში 2012 წელს გამოქვეყნებულმა კვლევამ შეაფასა, რომ მხოლოდ დაახლოებით 10% ქვიანი პლანეტებისა გარე სამყაროში შეიძლება ჰქონდეს მსგავსი დიდი სატელიტი. ეს ნიშნავს, რომ დედამიწა მთვარის სისტემა შეიძლება იყოს გამონაკლისი, არაწესი. ეხლა დაუბრუნდეთ ჩვენს საწყის კითხვას. რა მოხდება, როცა მთვარე გააგრძელებს გაქცევას? პირველ რიგში, და ეს არის ის, რაზეც ბევრი არ ფიქრობს, მიქცევები შესუსტდება. და მიქცევები არ არის მხოლოდ რომანტიული ფენომენი ზღვის სანაპიროებზე. მიქცევები არის ფუნდამენტური ოკეანოგრაფიული პროცესი. ისინი აურევენ ოკეანეებს. ისინი გადაადგილებენ თბილ წყალს პოლუსებისკენ და ცივ წყალს ეკვატორისკენ. ისინი ქმნიან პრილიურ დინებებს, რომლებიც იტანს ნუტრიენტებს, ფოსფატებს, ნიტრატებს, ოკეანის ფსკერიდან ზედაპირზე, რადაც ხელს უწყობს ფოტოსინთეზს მიკროორგანიზმებში, რომლებიც არიან საკვების ჭარჭვის თავების ჯუჯზე. დოქტორ რიჩარდ გრინბერგმა არიზონის უნივერსიტეტის პლანეტარული მეცნიერებების ინსტიტუტიდან გამოთვალა, რომ მთვარის გაქცევა 3.8 სანტიმეტრით ყოველწლიურად ნიშნავს, რომ მიქცევების ენერგია მცირდება დაახლოებით 3 ტერავატით, 3 ტრილიონი ვატით ყოველ საუკუნეში. ეს არის მცირე რიცხვი გლობალურ მასშტაბში, მაგრამ დაამატეთ ეს მილიონობით წლების განმავლობაში და ეფექტი ხდება მნიშვნელოვანი. 100 მილიონი წლის შემდეგ მიქცევები იქნება დაახლოებით 20%-ით უფრო სუსტი. ოკეანოგრაფიული დინებები შეიცვლება. ზოგიერთი სანაპირო რეგიონი, რომელიც დღეს იღებს ძლიერ მიქცევებს, შეიძლება გახდეს სტაგნანტი. და არის კიდევ ერთი ფაქტორი, რომელზეც თითქმის არავინ საუბრობს: დედამიწის ბრუნვის შენელება. გახსოვთ, მთვარის გაქცევა და დედამიწის შენელება არის ერთი პროცესის ორი მხარე. როდესაც მთვარე მოშორდება, დედამიწა ნელდება. დღეს, ყოველ ქრისტეს დაბადებიდან 2000 წლის განმავლობაში, დღე გრძელდება დაახლოებით 29 მილიწამით. ეს ჟღერს უმნიშვნელოდ, მაგრამ დაამატეთ ეს მილიონობით წლების განმავლობაში.
100 მილიონ წელიწადში დღე იქნება დაახლოებით 24 საათი 25 წუთი. ეს ნიშნავს, რომ წელი, დრო, რომელიც სჭირდება დედამიწას მზის გარშემო ერთი სრული ბრუნისთვის, შეიცავს ნაკლებ დღეებს. და აქ არის სადაც ხდება საინტერესო. ბევრი სიცოცხლის ფორმა, მათ შორის ადამიანები, აქვთ შიდა ბიოლოგიური საათები, რომლებიც სინქრონიზებულია დღის ხანგრძლივობასთან. ეს ეწოდება ცირკადიული რიტმი. ჩვენი სხეულები იცის, როდის უნდა გამოიმუშაოს მელატონინი ძილისთვის, როდის უნდა გაიზარდოს კორტიზოლი გაღვიძებისთვის, როდის უნდა მოხდეს უჯრედული აღდგენა. ყველა ეს პროცესი დარეგულირებულია დაახლოებით 24 საათიან ციკლზე. მცენარეები, ისინი ხსნიან და ხურავენ თავიანთ ყვავილებს 24 საათიან ციკლში. ბაქტერიები, თუნდაც ისინი აქვთ გენები, რომლებიც რეგულირდება დღის სინათლისა და სიბნელის ცვლით. მაგრამ თუ დღე თანდათან გრძელდება, რა მოხდება ამ ორგანიზმებს? გამოცდიან ისინი ქრონიკულ გადაადგილებას, ადაპტირდებიან. არსებობს მტკიცებულება, რომ ბევრი ორგანიზმი შეძლებს ადაპტაციას ნელი ცვლილებებისთვის, ათასობით წლების განმავლობაში ევოლუცია იმუშავებს. მაგრამ ის თეორიულად შესაძლებელია, რომ გარკვეული პოპულაციები, განსაკუთრებით ისეთი, რომლებიც ძალიან სპეციალიზებულია, შეიძლება განიცადონ სტრესი. მაგრამ მოდით იყოთ ობიექტურები აქ. ბევრი კრიტიკოსი ამბობს, აბა თუ მთვარე მოშორდება მხოლოდ 4 სანტიმეტრის წელიწადში და გავლენა ნამდვილად მნიშვნელოვანი გახდება მხოლოდ მილიონობით წლებში, რატო უნდა ვიზრუნოთ? და ეს არის ლეგიტიმური კითხვა. პასუხი არის ორნაწილიანი. პირველი, იმის გაგება თუ როგორ მუშაობს ჩვენი პლანეტა, სრული სისტემა, ყველა მისი კომპონენტით, არის არა მხოლოდ აკადემიური ინტერესი. ეს არის პრაქტიკული აუცილებლობა. ჩვენ ცხოვრობთ დროში, როდესაც კლიმატი იცვლება და ეს ცვლილება ნაწილობრივ არის ბუნებრივი, ნაწილობრივ ანთროპოგენური. როდესაც ჩვენ ვცდილობთ მოდელირება მომავალი კლიმატი, ჩვენ უნდა გვესმოდეს ყველა ფაქტორი, მათ შორის მთვარის ნელი გაქცევა და მისი გავლენა ოკეანოგრაფიულ დინებებზე. NASA-ს გოდარდის ინსტიტუტი კოსმიურ კვლევებში, სადაც მუშაობენ ყველაზე წინა პლანზე მყოფი კლიმატური მოდელირების სპეციალისტები, ითვალისწინებს მთვარის გრავიტაციულ ეფექტებს თავიან გრძელვადიან სიმულაციებში. მეორე, სამეცნიერო ცნობის მოხარეობა არის თვითმიზანი. ჩვენ ვიკვლევთ მთვარის გაქცევას არა იმიტომ, რომ ის დაუყოვნებლივ გავლენას მოახდენს ჩვენს ცხოვრებაზე, არამედ იმიტომ, რომ ეს არის ერთ-ერთი გზა, რომლითაც ჩვენ ვიგებთ სამყაროს შესახებ. კარლ საგანი ამბობდა, ჩვენ ვართ სამყაროს გზა საკუთარი თავის გაცნობისთვის. და ეს არის სწორედ ის, რასაც ვაკეთებთ. როდესაც ჩვენ ვზომავთ მთვარის მოშორებას ლაზერული რეფლექტორებით, როდესაც ვთვლით პრილიური ხახუნის ენერგიას, როდესაც ვაანალიზებთ დედამიწის ბრუნვის შენელებას, ჩვენ არ ვაკეთებთ მხოლოდ გაზომვებს. ჩვენ კითხულობთ ჩვენი პლანეტის ისტორიას. და ისტორია გვეუბნება ამას. 4 მილიარდი წლის წინ მთვარე იყო ახლოს. იმდენად ახლოს, რომ ცა იყო დომინირებული მისი გიგანტური სილუეტით. მიქცევები იყო მონსტრები, ასობით მეტრები, რომლებიც არ ეკავდნენ პლანეტის პრიმიტიულ სანაპიროებს. დღე იყო მხოლოდ 5 საათი და თანდათან წლების მილიარდობით მთვარე შორდებოდა. მიქცევები შესუსტდნენ, დღეები გრძელდებოდნენ. დედამიწა ხდებოდა უფრო სტაბილური, უფრო პროგნოზირებადი, უფრო მისაღები სიცოცხლისთვის. და ახლა ჩვენ ვართ აქ. ვცხოვრობთ იმ 1 მილიარდი წლის ფანჯარაში, შესაძლოა ნაკლები, როდესაც მთვარე არის სწორედ იმ მანძილზე, სადაც ის გვაძლევს იდეალურ სრულ დაბნელებებს. სწორედ იმ მანძილზე, სადაც მისი გრავიტაცია არის საკმარისად ძლიერი, რომ სტაბილიზება გაუკეთოს ჩვენს ბრუნვის ღერძს, მაგრამ არც ისე ძლიერი, რომ გამოიწვიოს კატაკლიზმური მიქცევები. სწორედ იმ მანძილზე, სადაც პრილიური ძალები შექმნენ პირობებს, ნელი, რიტმული გავლენა, რომელმაც შესაძლოა ხელი შეუწყოს სიცოცხლის წარმოშობას ოკეანოგრაფიული დინებებისა და ქიმიური ციკლების გავლით. მაგრამ აქ დგება კითხვა. ხომ არ არის ეს ყველაფერი პოსტ-ფაქტუმ რაციონალიზაცია? ხომ არ ვეძებთ ჩვენ რაღაც განსაკუთრებულს იმაში, რაც უბრალოდ ასეა? ხომ არ არის შესაძლებელი, რომ სიცოცხლე გამოჩნდებოდა დედამიწაზე ნებისმიერ დროს, ნებისმიერ პირობებში და რომ ჩვენ უბრალოდ ვუხედავთ უკან და ვამბობთ, ოჰ, როგორი იღბლიანები ვართ. ეს არის ვარიაცია ანთროპული პრინციპის. იდეა, რომ სამყარო გამოიყურება მორგებული ჩვენთვის იმიტომ, რომ თუ ის არ იქნებოდა მორგებული, ჩვენ არ ვიქნებოდით აქ. რომ დავეკითხოთ კითხოს და აქ, გულწრფელად, მეცნიერებება არ იძლევა ერთმნიშვნელოვან პასუხს. ორი სკოლა არსებობს. პირველი ამბობს, დიახ, ეს არის შემთხვევა. დედამიწა მთვარის სისტემა არის სტატისტიკური ვარიაცია. გალაქტიკაში არსებობს 220 მილიარდი ვარსკვლავი. თუ ყოველს აქვს საშუალოდ ერთი პლანეტა და ზოგიერთს აქვს მეტი, ეს არის ასობით მილიარდი პლანეტა. სტატისტიკურად გარკვეული პროცენტი მათგანი უნდა კონდეს პირობები მსგავსი დედამიწისა. ზოგს აქვს დიდი მთვარე, ზოგს არა. ჩვენ ხდება გქონდეს დიდი მთვარე. და ჩვენ ცხოვრობთ აქ,
ვაკვირდენ ცხოვრობთ აქ. ვაკვირდებით და ვფიქრობთ, რომ ვფიქით, რომ ეს განსაკუთრებულია. მაგრამ სადღაც სხვაგან, მილიარდობით სინათლის წლების მოშორებით, შესაძლოა სხვა ცივილიზაცია ცხოვრობს პლანეტაზე, რომელსაც აქვს ორი მთვარე და ფიქრობენ, როგორი იღბლიანები ვართ, რომ გვაქვს ორი მთვარე. მეორე სკოლა, უფრო სპეკულატური, მაგრამ არანაკლებ საინტერესო ამბობს. შესაძლოა სიცოცხლე, განსაკუთრებით კომპლექსური სიცოცხლე, მოითხოვს განსაკუთრებულ პირობებს. შესაძლოა ბევრი პლანეტა აქვს სიცოცხლე, მარტივი, მიკრობული სიცოცხლე, მაგრამ კომპლექსური სიცოცხლე, მრავალუჯრედოვანი ორგანიზმები, ცხოველები, მცენარეები, ინტელექტუალური არსებები მოითხოვს მილიარდობით წლის სტაბილურ გარემოს. და შესაძლოა დიდი მთვარე არის ერთ-ერთი იშვიათი ინგრედიენტი, რომელიც აძლევს ამ სტაბილურობას. პიტერ დოვარდმა და დონალდ ბროუნლიმ თავიანთ წიგნში იშვიათი დედამიწა 2000 წელს არგუმენტირებდნენ, რომ კომპლექსური სიცოცხლე შეიძლება იყოს ბევრად უფრო იშვიათი ვიდრე მარტივი სიცოცხლე. ისინი ჩამოთვალეს ათობით ფაქტორს, რომლებიც ყველა უნდა დაემთხვეს, რომ პლანეტა იყოს სახლი კომპლექსურისთვის სიცოცხლისთვის. სწორი მოშორება ვარსკვლავიდან, სტაბილური ვარსკვლავი, დიდი გაზის გიგანტი გარემზის სისტემაში რომ დაიცვას შიდა პლანეტები კომეტების ბომბარდირებისგან. ფირფიტის ტექტონიკა რომ გადაამუშაოს ნივთიერებები, მაგნიტური ველი რომ დაიცვას კოსმიური რადიაციიდან და დიდი მთვარე. მათი გაანგარიშებით შესაძლოა მხოლოდ 1/10 მილიონიდან პლანეტებისა აქვს ყველა ეს ფაქტორი. მაგრამ ეს არის სპეკულაცია. ჩვენ უბრალოდ არ ვიცით. ჩვენ ჯერ არ მოვაჩინეთ სიცოცხლე სხვაგან. ჩვენ ჯერ არ გვაქვს მონაცემები, რომ დავადასტუროთ ან გადავადასტუროთ ეს თეორიები. რაც გვაქვს არის ერთი მაგალითი, დედამიწა. და დედამიწაზე გვაქვს დიდი მთვარე. და გვაქვს კომპლექსური სიცოცხლე. და გვაქვს ჩვენ ადამიანები. დაუგრუნდეთ პრაქტიკულს. რას ნიშნავს ყოველივე ეს ახლა ჩვენთვის ამ მომენტში? პასუხი შეიძლება გაგაკვირვოთ. არაფერს. არც კატასტროფას, არც საშინელ საფრთხეს. მთვარის გაქცევა მოხდება ისე ნელა, რომ ადამიანური ცივილიზაცია, თუნდაც იარსებოს ათასობით წლები, ვერ შეამჩნევს პირდაპირ ეფექტს. ასტრონომები შეძლებენ გაზომონ იგი მათი ლაზერული რეფლექტორებით. მეცნიერები შეძლებენ მოდელირება გააკეთონ მომავლისთვის, მაგრამ ჩვენი ყოველდღიური ცხოვრება, საკვებ, სამუშაო, სიყვარული, სიხარული, არ შეიცვლება იმიტომ, რომ მთვარე არის 4 სანტიმეტრით უფრო შორს, ვიდრე გასული წლის ამ დროს. მაგრამ, და ეს არის დიდი მაგრამ, ის, რაც ნამდვილად ითვალისწინებს ყველა ამ კვლევას, არის დაფასება. დაფასება იმისა, თუ რამდენად უნიკალურია ჩვენი პლანეტა. დაფასება იმისა, თუ რამდენად ბევრი ფაქტორი უნდა დაემთხვა, რომ ჩვენ არსებობდეთ. დაფასება იმისა, რომ სამყარო არ არის სტატიკური, ის იცვლება, ნელა, მაგრამ უპაუზოდ, და ის, რასაც ჩვენ ხედავთ დღეს, არის მხოლოდ ერთი კადრი უსასრულო ფილმიდან. აბა, დამოდით იყოთ სრულიად პირდაპირნი აქ. ზოგიერთი მკითხველი ამბობს, ამ ყველაფრის კითხვა საინტერესოა, მაგრამ რა პრაქტიკული სარგებელი მაქვს? და ეს არის ფეიქი კითხვა. არა ყველაფერი უნდა გქონდეს უშუალო პრაქტიკული სარგებელი. ზოგჯერ ცოდნა არის თვითმიზანი. ზოგჯერ ცოდნა ცulis ჩვენს პერსპექტივას, გვახსნას თვალებს იმაზე, თუ სადაც ვართ და რატომ არის ეს საოცარი. როდესაც მე ვკითხულობ, რომ მთვარე შორდება 4 სანტიმეტრით ყოველწლიურად, ეს არ მაძლევს მე უშუალო პრაქტიკულ სარგებელს. მაგრამ ის მაძლევს მე რაღაცას უფრო ღრმას. გაგებას, რომ ჩვენ ცხოვრობთ დინამიურ სამყაროში. რომ არაფერი არ რჩება იგივე, რომ პლანეტა, რომელზედაც ჩვენ მდგავართ, არის სცენა კოსმიური დრამისა, რომელიც იყო მილიარდობით წლის წინ და გააგრძელებს არსებობას მილიარდობით წლის შემდეგ. თუნდაც ჩვენ არ ვიქნებით აქ, რომ ვიხილოთ იგი. და როდესაც მე ვდგები ღამით და ვუყურებ მთვარეს, ის თეთრი დისკო ცაზე, მოხუნულტული და ნაცნობი, ახლა მე ვიცი, რომ ის არ იყო ყოველთვის იქ. მე ვიცი, რომ 4 მილიარდი წლის წინ ის დაიბადა კატაკლიზმური შეჯახებით. მე ვიცი, რომ ის ყოველდღე მოძრაობს ცოტათი შორს. მე ვიცი, რომ 600 მილიონ წელიწადში იქნება ერთი ბოლო სრული მზის დაბნელება და შემდეგ აღარასდროს. მე ვიცი, რომ ჩვენ ცხოვრობთ მომენტში, მოკლე, ფლეშური მომენტში, გეოლოგიურ დროში, როდესაც ყველაფერი სწორედ ისეა, როგორც უნდა იყოს. და ეს ცოდნა, ეს უბრალო სამეცნიერო ფაქტი, ცვლის ჩემს აღქმას. მთვარე აღარ არის მხოლოდ ობიექტი ცაზე. ის არის თანამოგზაური, მეგობარი, დამცველი, რომელიც ყოფილა აქ თითქმის მთელი დედამიწის ისტორიის განმავლობაში, რომელმაც დაინახა ყველაფერი, პირველი უჯრედი, პირველი ცხოველი, პირველი ფეხი სუშაზე, პირველი ცივილიზაცია, და რომელიც ახლა ნელ-ნელა გტოვებს. და ეს არ არის სამწუხარო, ეს არის მხოლოდ ბუნებრივი, ეს არის ისე, როგორც მუშაობს სამყარო. არაფერი არ რჩება იგივე, ყველაფერი იცვლება. და ჩვენი როლი, როგორც საგნით სამყაროში, არის არა შევჩერდეთ ეს ცვლილება, არამედ გავიგოთ იგი, დავაფასოთ იგი,
და ვიცხოვროთ სრულად იმ მომენტში, რომელიც გვაქვს. შეჩერდით. დაფიქრდით ამაზე. 4 მილიარდი 600 მილიონი წლის განმავლობაში. იმ მომენტიდან, როცა მთვარე დაიბადა, კატაკლიზმური შეჯახებიდან, არც ერთ არსებას, არც ერთ ორგანიზმს, არც ერთ სიცოცხლის ფორმას არ შეუძლია ყოფილიყო გააზრებული ის, რაც ხედავდა. 9 მილიარდი 999 მილიონი 999,000 999 დღის განმავლობაში. თუ დღეს დავითვლით 24 საათს, მთვარე ამოდიოდა და ეშვებოდა ღამის ცაზე. მილიარდობით ღამე. და არც ერთი თვალი, არც ერთი ქთიგონიერი თვალი არ შეაფასა ეს. არ დაფიქრდა ამაზე. არ შექმნა მითები, არ დაწერა ლექსები, არ გააკა ლექსები, არ გააკეთა გაზომვები. მაშინ დაახლოებით 200,000 წლის წინ, შეიძლება 25,000, შეიძლება 60,000 მეცნიერები დებატობენ, გამოჩნდა რაღაც უცნაური აფრიკის სავანებში. Homo sapiens. ჩვენ, ადამიანები. პრიმატები, რომლებმაც დაიწყეს სიარული ორ ფეხზე, რომლებმაც განავითარეს დიდი ტვინი, რომლებმაც გამოიგონეს ენა და ერთ მომენტში, ჩვენ არ ვიცით ზუსტად როდის, მაგრამ არქეოლოგიური მტკიცებულებები მიუთითებენ დაახლოებით 70-80,000 წლის წინ, ამ პრიმატებმა დაიწყეს რაღაცის გაკეთება, რაც არც ერთ სხვა სახეობას არასდროს გაუკეთებია. ისინი შეხედეს ცას და დაიწყეს კითხვების დასმა. ფრანგეთში, შოუეს გამოქვაბულში, თარიღდება 72-32,000 წლის წინ, არსებობს ნახატები, ცხოველები, ნადირობის სცენები და ასევე სიმბოლოები, წრეები, წერტილები, ხაზები. ზოგიერთი არქეოლოგი ვარაუდობს, რომ ეს შეიძლება იყოს ადრეული მცდელობა ჩაიწეროს ლუნარული ციკლები, თვის ფაზები, მთვარის მოძრაობა ცაზე. ჩვენ ვერ ვიცით დარწმუნებით, ის ხალხი, რომელმაც დახატა ეს, გარდაცვლილნი არიან 72,000 წლის წინ. მაგრამ თუ ეს მართლაც არის ლუნარული კალენდარი, მაშინ ეს ნიშნავს, რომ ადამიანები აკვირდებოდნენ მთვარეს და ცდილობდნენ გაეგოთ მისი რიტმები უკვე მაშინ, პალეოლითის ეპოქაში. 5,000 წლის წინ, შუმერში, პირველ ცივილიზაციაში, რომელსაც გამოუგონია წერა, მღვდლები აკვირდებოდნენ ცას ზიგურატების ტერასებიდან. ისინი იწერდნენ თიხის ფირფიტებზე. მთვარის ამოსვლა, მთვარის ჩასვლა, ახალი მთვარე, სავსე მთვარე. ისინი ამჩნევდნენ, რომ ოკეანის მიქცევები კორელირდება მთვარის პოზიციასთან. ისინი ქმნიდნენ კალენდრებს, არა მზის მიხედვით, არამედ მთვარის მიხედვით, იმიტომ რომ მთვარის ციკლი იყო ბევრად უფრო აშკარა, ბევრად უფრო პროგნოზირებადი. ეგვიპტეში ღვთაება თოთ, ღვთაება სიბრძნის, მეცნიერების და დროის გამოსახული იყო როგორც ადამიანი მთვარის თავით. ეგვიპტელები თვლიდნენ, რომ მთვარე რეგულირებს დროს, ზომავს მას, ქმნის წესრიგს ქაოსიდან. ბაბილონში ღვთაება სინ იყო მთვარის ღვთაება, ერთ-ერთი ყველაზე მაღალი დივინაციის პანთეონში. ჩინეთში აღსავსეობის ფესტივალი, Mid-Autumn Festival, რომელიც აღინიშნება დღემდე, იყო ერთ-ერთი უმთავრესი დღესასწაული წელიწადში, დღე, როდესაც ოჯახები იკრიბებოდნენ, რომ პატივი მიეგოთ მთვარეს და მადლობა გადაეხადათ მოსავლისთვის. გრიგოლ ელინებში. არტემის, ღვთაება ნადირობის და ველური ბუნების, იყო ასოცირებული მთვარესთან. სელენე, ტიტანიდა, იყო პერსონიფიკაცია მთვარის თავად, რომელიც ატარებდა თავის თეთრეთლით ღამის ცაში. რომაელებს ჰქონდათ ლუნა, სახელი, რომელიც დღემდე გვიყენებია სამეცნიერო ტერმინოლოგიაში. იუდეიზმში ლუნარული კალენდარი განსაზღვრავს რელიგიურ დღესასწაულებს დღემდე. ისლამში კრესცენტი, ახალი მთვარე, გახდა ერთ-ერთი მთავარი სიმბოლო რელიგიისა. ინდოეთში ჰინდუისტურ მითოლოგიაში ჩანდრა, მთვარის ღვთაება, არის ერთ-ერთი 9 გრახას, 9 კოსმიურ გავლენიანი სხეულის, რომლებიც მართავს ადამიანურ ბედს. მთვარე თვლიდა არა როგორც უსულო ობიექტი, არამედ როგორც ცოცხალი, საგრძნობი არსება, რომელსაც აქვს გონება, განზრახვა, ძალა. იაპონიაში ცუკუიომი, მთვარის ღვთაება, იყო ერთ-ერთი სამი მთავარი დივინაცია შინტოიზმში, ძმა მზის ღვთაების ამატერასუსა და ქარიშხლის ღვთაების სუსანოს. მაიას ცივილიზაციაში, ერთ-ერთი ყველაზე დახვეწილი ასტრონომიული კულტურა ადამიანის ისტორიაში, მთვარე იყო ცენტრალური კალენდარულ სისტემაში. მაიას ასტრონომები გამოთვალეს ლუნარული თვეშემაძრწუნებელი სიზუსტით. 29 პუნქტი, 504 დღე. თანამედროვე გაზომვა ლაზერული რეფლექტორებით და ით და ატომურ საათებით გვაძლევს 29 პუნქტი, 591 დღეს. განსხვავება არის ნახევარი წამის 10,000 ნაწილი. მაიამ გამოთვალა ეს უძველეს დროში, შიშველი თვალით დაკვირვებით და მათემატიკით. და დაბნელებები. დაბნელებები. ყველა კულტურამ რეაგირება მოახდინა მათზე განსხვავებულად, მაგრამ ყველა დაინახა მათში რაღაც განსაკუთრებული. ჩინეთში უძველესი ჩანაწერები აღწერენ მზის დაბნელებებს როგორც დრაკონის მიერ მზის შეჭმას.
ცოდინაერი ასტრონომები დევნებოდნენ თუ ვერ გააფრთხილებდნენ იმპერატორს მომავალი დაბნელების შესახებ. ბაბილონში მზის დაბნელებები თვლიდა როგორც ბედის ნიშნები, ზოგჯერ კარგები, ზოგჯერ ცუდები და რეაგირება შეიძლება იყოს რიტუალები, შესაწირავები, თუნდაც დროებით ჩანაცვლება მეფეების. ბერძენ ფილოსოფოსებმა, თალეს მილეტელმა, ანაქსიმანდრემ, არისტოტელემ დაიწყეს მოძიება არა მითოლოგიური, არამედ რაციონალური ახსნა დაბნელებებისა. არისტოტელემ გამოიყენა ლუნარული დაბნელებები როგორც მტკიცებულება იმისა, რომ დედამიწა არის სფერული. მთვარეზე ღრუბელი, რომელიც ჩნდებოდა დაბნელების დროს, იყო მრგვალი, დედამიწის ჩრდილი. ჰიპარქემ მეორე საუკუნეში ჩვენს წელთაღრიცხვამდე გამოიყენა დაბნელებების დროის მონაცემები განსხვავებული ლოკაციებიდან, რომ დაეთვალა მანძილი დედამიწა მთვარეს. მისი შედეგი: დაახლოებით 350,000 კილომეტრი. ეს იყო შესანიშნავი მოტივაცია 2000 წლის წინ. არაბულ ოქროს ხანაში, მე-9-დან მე-15 საუკუნემდე, ასტრონომები როგორიცაა ალ-ბატტანი, იბნ იუნუს, ალ-ბირუნი, აზუსტებდნენ გაზომვებს მთვარის მოძრაობის, გამარის მოძრაობის, გამოთვლიდნენ დაბნელებებს 10 წლეულების წინ. ეს იყო არაუბრალოდ აკადემიური ინტერესი. ისლამურ კულტურაში ზუსტი ლუნარული კალენდარი იყო რელიგიურად მნიშვნელოვანი, რადგან რამადანი და სხვა დღესასწაულები დამოკიდებულია მთვარის ფაზებზე. ევროპაში რენესანსის დროს გალილეო გალილეიმ, პირველმა ადამიანმა, რომელმაც მიმართა ტელესკოპით ცისკენ 1600 წელს, დაინახა, რომ მთვარე არ იყო სრულყოფილი სფეროქს, როგორც არისტოტელეს ფილოსოფია ამბობდა. ის იყო დაფარული კრატერებით, მთებით, ბარებით, სამყარო თავისთავად. ეს აღმოჩენა იყო რევოლუციური. ეს ნიშნავდა, რომ ცა არ იყო სრულყოფილი უცვლელი სფერო, არამედ ფიზიკური ადგილი, რომელიც ექვემდებარებოდა იგივე კანონებს, რაც დედამიწა. იოჰან კეპლერმა გამოთვალა მთვარის ორბიტა ელიფსებით, არა წრეებით. ნიუტონმა გამოიყენა მთვარის მოძრაობა როგორც ერთ-ერთი ტესტი თავისი გრავიტაციის კანონისთვის. აინშტაინმა 1915 წელს გამოიყენა სრული მზის დაბნელება ბრაზილიაში და პრინციპეზე, რომ დაემტკიცებინა მისი ზოგადი ფარდობიტობის თეორია, დაინახა, როგორ მზის გრავიტაცია ხრის მზის გრავიტაცია ხრის სივრცე დროს და გადახრის ვარსკვლავების სინათლეს. 1969 წელს, მხოლოდ 47 წლის წინ, ისტორიული მიმართვით, ნილ არმსტრონგმა გადადგა ნაბიჯი მთვარის ზედაპირზე. იმ მომენტში მთელი ადამიანობა, დაახლოებით 3,600,000,000 ადამიანი შეჩერდა. ტელევიზია, რადიო, გაზეთები ყველა გადმოსცემდა ერთ სურათს. ადამიანი კოსმოსურ სამოსელში დგას ნაცრისფერ მტვერზე, დედამიწა ჩანს ცაზე როგორც ცისფერი მარმარილო. ესეც მითი, რასაც ადამიანობა მოიხსენიებდა ათასობით წლების განმავლობაში, მთვარე როგორც მიუღწეველი ადგილი, როგორც დივინაციის სხეული, როგორც ღვთაების სახლი, გატეხილი იყო. ადამიანები იყვნენ იქ. ისინი დადიოდნენ, აგროვებდნენ ქვებს, აჩენდნენ დროშებს, ტოვებდნენ კვალს. და ასევე ისინი დატოვეს ის ლაზერული რეფლექტორები, რომლებმაც დაამტკიცა პირველად ისტორიაში, რომ მთვარე მოშორდება. 4 სანტიმეტრი წელიწადში. ფაქტი. არა მოსაზრება, არა თეორია, არამედ გაზომილი, განმეორებადი, ფალსიფიცირებადი ფაქტი. ეხლა შეჩერდით და დაფიქრდით ამაზე. რატო? რატომ გამithარდა ადამიანებს ერთადერთი სახეობა მილიარდობით სახეობიდან, რომლებიც ოდესმე ცხოვრობდნენ დედამიწაზე, ეს ობსესია მთვარით? რატომ ყველა კულტურამ დამოუკიდებლად შექმნა მითები მთვარის შესახებ? რატომ 1969 წელს უფრო რთული, უფრო ძვირი, უფრო საშიში მისია, ვიდრე რომელიმე რაც ადამიანობამ მანამდე განახორციელა? ჩვენ გადავთვითეთ, სიტყვასიტყვით გაეშვით 12 მოგზაური იქ. იქნებ პასუხი არის უფრო მარტივი, ვიდრე ჩვენ გვეჩვენება. მთვარე არის დომინანტი ობიექტი ღამის ცაზე. ღამის ცაზე. ადამიანებს, პრიმატებს, რომლებიც ევოლუციონირეს სავანებზე, აქვთ ინსტინქტი მოძიება ნიმუშები, გაგება რიტმები, დაკავშირება ცვლილებები. მთვარის ფაზები არის ყველაზე აშკარა, ყველაზე პროგნოზირებადი ციკლი ბუნებაში, გარდა დღის ცვლისა. 29 პუნქტი, 5 დღე ახალი მთვარიდან ახალ მთვარემდე. ეს რიტმი გავლენას ახდენდა ადრეული ადამიანების ცხოვრებაზე, რეპროდუქციულ ციკლებზე, ნადირობის აქტივობაზე, ღამის ხილვადობაზე, მტაცებლების საფრთხეზე. დევიდ ბუსმა, ევოლუციური ფსიქოლოგის უნივერსიტეტიდან ტექსასში, ვარაუდობს, რომ ადამიანური ინტელექტი, ჩვენი უნარი მოძიება აბსტრაქტული ნიმუშები, განვითარდა ნაწილობრივ იმიტომ, რომ ჩვენი წინაპრები ცდილობდნენ გაეგოთ ბუნების ციკლები, მათ შორის ლუნარული ციკლი. რომელმაც შეძლო გაეგო თუ როდის იქნება სავსე მთვარე და შესაბამისად როდის იქნებოდა ღამე, ნათელი და უსაფრთხო მოგზაურობისთვის, ან როდის იქნებოდა ბნელი და საშიში, ჰქონდა ევოლუციური უპირატესობა. მაგრამ ადამიანების დამოკიდებულება მთვარესთან გადააჭარბა მხოლოდ პრაქტიკულ გათვალისწინებებს. ჩვენ შევქმენით პოეზია მთვარის შესახებ, მუსიკა, ლიტერატურა, ხელოვნება.
ლი ბაი, ჩინელი პოეტი მერვე საუკუნიდან, წერდა ათობით ლექსს მთვარის შესახებ. აღწევდა მას როგორც მარტოობის, ლანდობის, შორეული სახლის სიმბოლოს. შექსპირი უხსენებდა მთვარეს სიყვარულის სიმბოლოდ, ცილოთ, ცვალებადობის, გარდაქმნის. დებუსის კლერ დე ლუნ, მთვარის სინათლე, არის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ფორტეპიანო პიესა, რომელიც შექმნილია ოდესმე თლიანი მელოდია მხოლოდ იმის გამოსახვისთვის, თუ როგორ გრძნობენ ადამიანები მთვარის ნათელში. რატო? რატომ აქვს მთვარეს ასეთი ემოციური რეზონანსი? ერთი თეორია ამბობს, რომ ეს არის იმის გამო, რომ მთვარე არის სიმეტრიული. ის ცვლის ფაზებს, ახალი მთვარე, ზარდი, სავსე, კლებადი, მაგრამ შემდეგ ბრუნდება. ეს ციკლი, რომელიც მთელი ადამიანური ისტორიის განმავლობაში არასდროს შეცვლილა, 29 პუნქტი 5 დღე მუდამ იძლევა გრძნობას მუდმივობის, საიმედოობის ქაოტურ სამყარო-სამყაროში. მთვარე არის კონსტანტი. თაობები დასრულდნენ, იმპერიები ამოივარდნენ, ციცივილაციები ქრნენ, მაგრამ მთვარე ყოველთვის იყო იქ. ამოდის და ეშვება, ნელა გადაადგილდება ღამის ცაზე. მაგრამ ეხლა ჩვენ ვიცით, რომ ეს არ არის სამუდამო. მთვარე შორდება. და რაც მნიშვნელოვანია, და აქ დაუბრუნდეთ კითხვას, რომელიც ნამდვილად უნდა გვაწუხებდეს, რატომ Homo sapiens, ეს კონკრეტული სახეობა, რომელიც გამოჩნდა მხოლოდ ბოლო 200.000 წლის განმავლობაში ვიხილეთ ეს? რატომ არა უფრო ადრე, 4 მილიარდი წლის განმავლობაში, როდესაც მთვარე იყო კიდე უფრო დრამატული, უფრო დიდი, უფრო ახლო? რატომ არა მოგვიანებით, 1 მილიარდი წლის შემდეგ, როცა შესაძლოა სხვა ინტელექტუალური სახეობა განვითარდება? პასუხი არის იმაში, რომ ჩვენ ვცხოვრობთ ფანჯარაში. მოკლე, გეოლოგიურად მოკლე ფანჯარაში. და ეს ფანჯარა იხურება. გახსოვთ ის რიცხვი 600 მილიონი წელი. ეს არის დრო, რამდენიც დარჩა, სანამ ბოლო სრული მზის დაბნელება მოხდება დედამიწაზე. 614 მილიონი წელი, პლუს მინუს რამდენიმე მილიონი. ეს ჟღერს როგორც შორეული მომავალი, არა? მაგრამ დავაკენოთ ეს კონტექსტში. კემბრიული აფეთქება, იმ მომენტი, როდესაც მრავალუჯრედოვანი სიცოცხლე გამოჩნდა და დივერსიფიცირდა ოკეანეებში, მოხდა 545 მილიონ წლის წინ. დინოზავრები გამოჩნდნენ დაახლოებით 225 მილიონ წლის წინ. მეტეორიტი, რომელმაც მოკლა ისინი, დაეცა 66 მილიონ წლის წინ. ადამიანები გამოჩნდნენ მხოლოდ 200.000 წლის წინ. წარმოიდგინეთ ეს როგორც ფილმი. სრული ლენტა არის 4 მილიარდი 600 მილიონი წლის ისტორია დედამიწისა და მთვარის. და არსებობს ერთი სცენა, მხოლოდ ერთი, ძალიან მოკლე სცენა, სადაც მთვარე არის იდეალურ მანძილზე სრული დაბნელებებისთვის და იმავე დროს პლანეტაზე არსებობს ინტელექტუალური სიცოცხლე, რომელსაც შეუძლია დააფასოს ეს. ეს სცენა იწყება დაახლოებით 200.000 წლის წინ და დასრულდება 614 მილიონ წელიწადში. სულ დაახლოებით 654 მილიონი წელი. დედამიწის მთელი ისტორიის 4 მილიარდი 600 მილიონი წლის ეს არის დაახლოებით 4%. ჩვენ გამოვჩნდით ამ სცენის დასაწყისში. მე და თქვენ, ყველა ვინც კითხულობს ამ ტექსტს, ყველა ვინც ცხოვრობს დედამიწაზე ახლა, ჩვენ ყველა ვართ ამ 4%-ის დასაწყისში. და რა ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს, რომ ჩვენი თაობა და შემდეგი რამდენიმე ათასი თაობა, შესაძლოა რამდენიმე მილიონი, გვაქვს პრივილეგია. პრივილეგია დავინახოთ რაღაც, რაც მოგვიანებით შეუძლებელი იქნება. და აი რაც კიდე უფრო საინტერესოა. ჩვენ არა მხოლოდ ვხედავთ მას, ჩვენ ვაცნობიერებთ მას. ჩვენ ვიცით, რომ ეს განსაკუთრებულია. ჩვენ გავზომეთ მთვარის ფუგა. ჩვენ დავითვალეთ თუ რამდენ ხანს დარჩება ეს. ჩვენ ვქენქვთ ვიდეოებს, სტატიებს, წიგნებს ამის შესახებ. ჩვენ ვსაუბრობთ ამაზე. ჩვენ ვაკეთებთ რაღაცას, რაც არც ერთ სხვა თაობამ, არც წინა, არც მომავალი ვერ შეძლო ან ვერ შეძლებს. ჩვენ ვდოკუმენტირებთ მას. და ეს მნიშვნელოვანია. იმიტომ რომ 600 მილიონ წელიწადში თუ რამე ადამიანური ან შთამომავალი ჩვენი არსებობს, ისინი ვერ იხილავენ სრულ დაბნელებებს. ისინი წაიკითხავენ ჩვენს დოკუმენტებს. ისინი იხილავენ ჩვენს ფოტოებს. ისინი უყურებენ ჩვენს ვიდეოებს და ვიდეოებს. და ისინი გაიგებენ. ესენი იყვნენ ბოლო თაობები. ისინი იყვნენ მოწმეები რაღაცისა, რაც ახლა შეუძლებელი. მაგრამ აქ არის რამე, რაც ბევრი ადამიანი არ ფიქრობს. როდესაც ჩვენ ვამბობთ ბოლო სრული დაბნელება, ჩვენ ვსაუბრობთ არა ერთ მოვლენაზე. ჩვენ ვსაუბრობთ ბოლო დაბნელებაზე იმ კონკრეტულ ადგილზე დედამიწაზე. რადგან დაბნელებები არ არის გლობალური მოვლენები, ისინი არის ლოკალური. მთვარის ჭრილი, რომელიც პროეცირდება დედამიწაზე სრული დაბნელების დროს, არის მხოლოდ დაახლოებით 260 კილომეტრის გადაკვეთაზე და მოძრაობს დედამიწის ზედაპირზე დაახლოებით 2000 კილომეტრი/საათში სიჩქარით. თუ თქვენ არ იმყოფებით იმ ვიწრო ზოლში, რომელსაც მეცნიერები უწოდებენ ტოტალურობის ზონას, თქვენ არ იხილავთ სრულ დაბნელებას. თქვენ იხილავთ მხოლოდ ნაწილობრივს. ეხლა წარმოიდგინეთ,
600 მილიონ წელიწადში კონკრეტული დაბნელება, ბოლო რიგი მოხდება კონკრეტულ ადგილზე დედამიწაზე. შესაძლოა ეს იქნება სადღაც შუა ატლანტიკურ ოკეანეში, შესაძლოა სიბირში, შესაძლოა ანტარქტიდაზე. დედამიწა ბრუნავს. კონტინენტები იცვლება. კონტინენტური დრეიფიდან 600 მილიონ წელიწადში კონტინენტები იქნებიან სრულიად განსხვავებულ პოზიციებში. ოკეანები იცვლება. მაგრამ იმ დღეს, იმ საათს, იმ წუთს, იმ 2-3 წამს მთვარე კიდევ ერთხელ გადავა მზის წინ. და კიდევ ერთხელ, ბოლო რიგი. მისი დისკო ზუსტად დაფარავს მზის დისკოს. მზის კორონა გამოაღვივებს ცაზე. კოსმოსური ქარები ჩანდა როგორც თეთრი თმის მსგავსი სტრუქტურები. და შემდეგ, რამდენიმე წუთში, მთვარე გაივლის. სინათლე დაბრუნდება. და ეს იყო ბოლო. შემდეგი დაბნელება, შეიძლება დღეში, შეიძლება კვირაში, იქნება უკვე რგოლისებური. მზის კიდეები იჩენენ თავს მთვარის გარშემო. კორონა არ იქნება ხილვადი, იმიტომ რომ კორონა უფრო სუსტია ვიდრე ფოტოსფერის კიდეები და ის ცეცხლოვანი რგოლი გადაფარავს მას. და ეს იქნება ახალი ნორმა. სამუდამოდ. მაგრამ ვინ იქნება იქ რომ დაინახოს ეს? ვინ იქნება მოწმე იმ ბოლო სრული დაბნელების? ეს არის კითხვა, რომელიც ერთდროულად აღაფრთოვანებს და აფიქრებს. 600 მილიონ წელიწადში ადამიანები Homo sapiens თითქმის დარწმუნებით აღარ იქნებიან. არა იმიტომ, რომ ჩვენ გაუჩინარდებით, არამედ იმიტომ, რომ ჩვენ შეიცვლებით. ევოლუცია არ ჩერდება. 6 მილიონ წლის წინ ჩვენი წინაპრები იყვნენ სახელანთროპუს, პრიმატი, რომელიც ბოლოს იყო კიდევ ახლოს შიმპანზესთან. 2 მილიონ წლის წინ Homo erectus. 200,000 წლის წინ ადრეული Homo sapiens, რომლებიც ჯერ კიდევ ძალიან განსხვავდებოდნენ ჩვენგან. 600 მილიონ წელიწადში. ვინ იცის? შესაძლოა ჩვენი შთამომავლები იქნებიან ისეთივე განსხვავებული ჩვენგან, როგორიც ჩვენ ვართ განსხვავებული ავსტრალოპითეკუსგან. ან შესაძლოა ვერ იქნება ადამიანური შთამომავალი. 600 მილიონი წელი არის დიდი დრო. დინოზავრები დომინირებდნენ მსგავს პერიოდს, დაახლოებით 165 მილიონი წლის განმავლობაში და შემდეგ გაქრმენ. შეიძლება ადამიანობა გაქრეს, კლიმატის ცვლილებისგან, ასტეროიდის შეჯახებისგან, ბირთვული ომისგან, ხელოვნური ინტელექტისგან, რაღაც სხვა არასაოცავი მოვლენიდან. შესაძლოა სხვა სახეობა განვითარდება. შესაძლოა ჩვენი შემდგომი, შესაძლოა რამე სრულიად განსხვავებული. ცხელოსნაირნი, ფრინველები, რაიმე რაც ჯერ არ არსებობს. ან შესაძლოა, და ეს არის სცენარი, რომელიც ყველაზე მეტად აფიქრებს, ვინმე იქნება იქ, მაგრამ ისინი არ იცოდნენ, რომ ეს არის განსაკუთრებული. იმიტომ რომ ისტორიული ცოდნა არის ცხვედადი. ცივილიზაციები იცვლება, დოკუმენტები კარგავენ, ენები გვდება. წარმოიდგინეთ, თუ დღეს ყველაფერი, ყველა ჩვენი წიგნი, ყველა ჩვენი კომპიუტერი, ყველა ჩვენი დოკუმენტი დაიკარგა და 500 მილიონი წლის შემდეგ ახალი სახეობა იპოვნა ნამსხვრევებს ჩვენი ცივილიზაციისას, რამდენი მათგანიდან შეძლებდა დაედგინა, რომ მთვარე მოშორდება? რამდენი მათგანიდან გააცნობიერებდა, რომ ისინი ბოლო მოწმეები არიან? ან და აქ გაგრძელდება ალტერნატივა, რომელიც თუმცაღა უფრო მაინც მიმზიდველია. შესაძლოა მომავალი ცივილიზაცია იცოდეს ზუსტად რას აკეთებს. შესაძლოა მათ ექნებათ ტექნოლოგია დააკვირონ დაბნელება სადმე ორბიტიდან, სადაც გეომეტრია ჯერ კიდევ მუშაობს. შესაძლოა მათ შეაქვს ხელოვნური მთვარე, დიდი სარკე კოსმოსში, რომ სიმულაცია გააკეთონ დაბნელებისა დედამიწიდან. შესაძლოა მათ შეცვალონ მთვარის ორბიტა, დიდი ინჟინერიული პროექტით, რომელიც გამოიყენებს ნუკლეარულ ძრავებს ან გრავიტაციულ ტრაექტორებს და აიძულონ ის უკან დაბრუნდეს ახლო ორბიტაზე. ეს ყველაფერი ჟღერს როგორც სამეცნიერო ფანტასტიკა, მაგრამ გახსოვთ, 600 მილიონი წელი. თუ ჩვენ Homo sapiens, რომელიც არსებობს მხოლოდ 200,000 წელი და ტექნოლოგია აქვს მხოლოდ 1000-ობით წლის განმავლობაში, უკვე გვაქვს კონცეფციები, რომელი, თუმცა პრაქტიკულად დღეს შეუძლებელია, არ არის თეორიულად აკრძალული ფიზიკის კანონებით. რას გააკეთებს ცივილიზაცია, რომელსაც აქვს 600 მილიონი წელი განვითარების? მაგრამ დაუბრუნდეთ ჩვენთან, ეხლა, ამ მომენტს. ჩვენ ვიცნოთ რაღაცას, რაც წინა თაობებმა არ იცოდნენ. მთვარე შორდება. ჩვენ ზომავთ მას. ჩვენ თვლით მომავალს. ჩვენ ვავაცნობიერებთ ამ კოსმიურ დრამაში ჩვენს როლს. და აი რაც მნიშვნელოვანია, ეს ცოდნა, ფაქტი, რომ მთვარე შორდება 4 სანტიმეტრით ყოველწლიურად, არ არის უბრალოდ აკადემიური ინტერესი. ეს არის გადასვლის მომენტი ადამიანური გაგების ევოლუციაში. იმიტომ რომ პირველად ისტორიაში, პირველად 4 მილიარდი 600 მილიონი წლის განმავლობაში არსებობს არსება, რომელსაც შეუძლია არა მხოლოდ დააკვირდეს მოვლენას, არამედ გაიგოს მისი მნიშვნელობა. ჩვენ არ ვართ მხოლოდ მაყურებლები, ჩვენ ვართ ინტერპრეტატორები. ჩვენ ვაკეთებთ რაღაცას, რაც მთვარემ იმ 4 მილიარდი წლის განმავლობაში თავისი არსებობის ვერასდროს ვერ გააკეთა
ჩვენ ვაანალიზებთ მას, უბრუნებთ უკან თეორიებში, ვქმნით ნარატივს, სვამთ კითხვებს. და ეს იწვევს ბოლო ყველაზე მნიშვნელოვან კითხვას, რომლის პასუხიც ვერავინ იცის. რატომ? რატომ სწორედ ახლა? რატო არა უფრო ადრე, როდესაც მთვარე იყო დრამატულად ახლოს და დაბნელებები იყო კიდევ უფრო შთამბეჭდავი? რატო არა მოგვიანებით, თუ რაიმე გზით ინტელექტუალური სიცოცხლე კიდევ იქნება მომავალში? ზოგი ფილოსოფოსი და მეცნიერი ამბობს, ეს არის ანთროპული პრინციპი. ჩვენ ვართ აქ ეხლა იმიტომ, რომ ეს არის როდის და სადაც შესაძლებელია ვიყოთ. თუ პირობები არ იყო შესაფერისი, ჩვენ არ ვიქნებოდით აქ კითხვის დასასმელად. მეორე სიტყვებით, ეს არ არის გამორჩეული. ეს არის სტატისტიკური შემთხვევა. მაგრამ სხვა ფილოსოფოსები, უფრო სპეკულატიურები, მაგრამ არანაკლებ საინტერესონი, ამბობენ. რა თუ ეს არ არის შემთხვევა? რა თუ სამყარო, არა მისტიკურად, მაგრამ გარკვეული გზით, რომელსაც ჩვენ ჯერ არ ვიგებთ, არის სტრუქტურირებული ისე, რომ ინტელექტუალური სიცოცხლე ჩნდება სწორედ იმ მომენტში, როდესაც ის შეუძლია დააკვირდეს განსაკუთრებულ მოვლენებს. რა თუ არსებობს რაღაც კავშირი, არა კაუზალური, არამედ საფუძვლიანი, ჩვენს არსებობასა და იმ კონკრეტული გეომეტრიულ სიტუაციას შორის, რომელიც აძლევს სრულ დაბნელებებს? ეს კითხვებს არ აქვთ პასუხები. და ეს კარგია. იმიტომ რომ ეს არის ის, რაც ხდის მეცნიერებას და ფილოსოფიას ღირებულს. არა იმიტომ რომ ისინი იძლევიან ყველა პასუხებს, არაევიან ყველა პასუხებს, არამედ იმიტომ, რომ ისინი გვეხმარებიან დავსვათ უკეთესი კითხვები. და ახლა როცა ჩვენ ვდგევართ აქ 2026 წელს, ამ კონკრეტულ მომენტში კოსმიურ ისტორიაში, ჩვენ ვიცით ამდენი. მთვარე შორდება. სრული დაბნელებები გახდება შეუძლებელი. ჩვენ ვართ ერთ-ერთი ბოლო თაობირობები, რომლებსაც შეუძლიათ დაინახონ ისინი. და ეს ფაქტი, ეს მარტივი, გაზომილი ფაქტი ცვლის ყველაფერს. ეს ცვლის როგორ უყურებთ ცას, ეს ცვლის როგორ უყურებთ მთვარეს, ეს ცვლის როგორ უყურებთ ჩვენს თავს, არა როგორც მარად სხეულებს, არამედ როგორც მოკლე, ფლეშურ არსებებს, უზარმაზარ, უძველეს, მუდმივად ცვალებად სამყაროში. და ეს, ბოლოს და ბოლოს, არის რატომ ყოველივე ეს მნიშვნელობა აქვს. მაგრამ ახლა შევჩერდეთ და ვიფიქროთ რაღაც უფრო ღრმაზე. რაღაც იმაზე, რაც სცილდება ფაქტებს, რიცხვებს, გაზომვებს. ვიფიქროთ არა იმაზე, რაც ხდება, არამედ იმაზე, რას ნიშნავს ის, რომ ხდება. იმიტომ რომ აქ, ამ ისტორიაში, მთვარის ნელი უპაუზო გაქცევის ისტორიაში, მიმალულია რაღაც უფრო საფუძვლიანი, რაღაც, რაც ეხება არა მხოლოდ ასტრონომიას, არამედ თავად არსებობის ბუნებას. ფიზიკოსები, როცა საუბრობენ დროზე, ხშირად იყენებენ ტერმინს დროის ისარი. რატომ? დრო მიდის მხოლოდ ერთი მიმართულებით. რატო ან შეგვიძლია დავბრუნდეთ? მეორე თერმოდინამიკის კანონი გვეუბნება. ენტროპია, უწესრიგობა, ყოველთვის იზრდება დახურულ სისტემაში. თასი იშლება, მაგრამ არასდროს თავისთავად არ იკრიბება. კვამლი იფანტება, მაგრამ არასდროს არ კონცენტრირდება უკან ცეკვაში. ვარსკვლავები რეკავენ თავიანთ საწვავს და ნელ-ნელა ქრებიან. და მთვარე შორდება. ყველა ეს პროცესი არის ცალმხრივი. ისინი არასდროს არ ბრუნდებიან უკან თავისთავად. და ეს ფუნდამენტური ასიმეტრია ბუნებაში არის ის, რაც ქმნის დროს როგორც ცნებას. თუ ყველაფერი იყო შექცევადი, თუ პროცესები შეიძლებოდა მიმდინარეობა ორივე მიმართულებით თანაბარი ალბათობით, დრო არ არსებობდა ისე, როგორც ჩვენ ვიცნობთ მას. იარსებებოდა მხოლოდ ცვლილება. მაგრამ არა პროგრესი, არა ისტორია, არა წარსული და მომავალი. მთვარის გაქცევა არის ერთ-ერთი ყველაზე ხილუხილული, ყველაზე გაზომადი გამოვლინება ამ დროის ისრისა. იმიტომ რომ, როდესაც ჩვენ ვამბობთ, მთვარე შორდება, ჩვენ ნამდვილად ვამბობთ, წარსული იყო განსხვავებული მომავლისგან. 4 მილიარდი წლის წინ მთვარე იყო ახლოს, გიგანტური, დომინანტი. დღეს ის არის შუალედურ მანძილზე, სწორედ იმ მანძილზე, სადაც ის იძლევა სრულ დაბნელებებს. მომავალში 600 მილიონ წელიწადში, 1 მილიარდში, 5-ში ის იქნება შორს, პატარა, უუნარო დაფაროს მზე. წარსული აწმყო, მომავალი, ისინი არ არიან ერთნაირნი. დრო არის რეალური და მთვარის მოძრაობა არის ამის მტკიცებულება. მაგრამ აქ არის რამე, რაც ნამდვილად საოცარია. ფიზიკაში არსებობს პრინციპი, რომელსაც ეწოდება CPT სიმეტრია, ჩარჯის, პარიტეტის და დროის სიმეტრია. ეს პრინციპი ამბობს, რომ ფიზიკის ფუნდამენტური კანონები, ის განტოლებები, რომლებიც აღწერენ როგორ ქცევან ნაწილაკები და ძალები, არ არიან დამოკიდებული დროის მიმართულებაზე. თუ თქვენ გადააქცევთ ფილმს უკან, ფუნდამენტური კანონები კვლავ მუშაობენ. ელექტრონი, რომელიც მოძრაობს მარცხნიდან მარჯვნივ, ქცევა იდენტურად პოზიტრონთან, რომელიც მოძრაობს მარჯვნიდან მარცხნივ დროის საპირისპირო მიმართულებით. მაშ რატომ ჩვენ ხედავთ დროის ისარს? რატომ მთვარე შორდება და არ ახლოვდება? პასუხი ნაწილობრივ არის ენტროპიაში, სტატისტიკურ მექანიკაში.
დედამიწა მთვარის სისტემა არ არის იზოლირებული. ის კარგავს ენერგიას პრილიური ხახუნის გავლით. და ეს ენერგია გადადის სითბოში, არაორგანიზებულ ქაოტურ მოძრაობაში მოლეკულების. ენტროპია იზრდება. და როგორც ენტროპია იზრდება, დრო გადის წინ და მთვარე შორდება. მაგრამ აქ იწყება ის, რაც ნამდვილად გვიგვირს. კვანტური მექანიკა. ის თეორია, რომელიც აღწერს სამყაროს ყველაზე პატარა მასშტაბებზე, გვეუბნება, რომ დაკვირვება ცვლის რეალობას. კვანტურ სისტემაში, სანამ თქვენ არ გააკეთებთ გაზომვას, ნაწილაკი არსებობს სუპერპოზიციაში. ის არის ერთდროულად რამდენიმე ადგილას, რამდენიმე მდგომარეობაში. მაგრამ როცა თქვენ აკვირდებით, ტალღური ფუნქცია კოლაფსირდება. ნაწილაკი ირჩევს ერთ მდგომარეობას. რეალობა ამ მასშტაბზე არ არის დამოუკიდებელი მაყურებელისგან. ახლა წარმოიდგინეთ ეს. 4 მილიარდი წლის განმავლობაში მთვარე შორდებოდა, მაგრამ არც ერთი გონიერი არსება, არც ერთი მაყურებელი არ აცნობიერებდა ამას. არავინ ზომავდა მას, არავინ აზრს აცნობდა მას. არავინ ქმნიდა ისტორიას, ნარატივს, მნიშვნელობას. მთვარე იყო უბრალოდ ფიზიკური ობიექტი, რომელიც ექვემდებარებოდა გრავიტაციას და მექანიკას. მაგრამ შემდეგ, მხოლოდ 200.000 წლის წინ, ბოლო 1 მილიონი წლის განმავლობაში, ფუნდამენტური ფილოსოფიური დროის მასშტაბში გამოჩნდა რაღაც ახალი. Homo sapiens, ადამიანები. არსებები, რომლებსაც შეეძლოთ არა მხოლოდ დაენახათ მთვარე, არამედ დაეფიქრებინათ მასზე. დაესვათ კითხვები, გაეზომათ, გაეგოთ. და აქ არის ფილოსოფიური პარადოქსი, რომელიც აღაფრთოვანებს. არის თუ არა რაღაც ფუნდამენტურად განსხვავებული მოვლენაში, რომელიც არის დაკვირვებული და გაგებული, შედარებით იმ მოვლენასთან, რომელიც ასთან, რომელიც უბრალოდ ხდება. კვანტური მექანიკა გვეუბნება დიახ, ატომურ დონეზე დაკვირვება ცვლის სისტემას. მაგრამ მაკროსკოპულ დონეზე, მთვარის, პლანეტების დონეზე, მეინსტრიმული ფიზიკა ამბობს არა. მთვარე შორდებოდა იმის მიუხედავად, აკვირდებოდა ვინმე თუ არა. მაგრამ რამდენიმე ფილოსოფოსი და ზოგი ფიზოსოფიზოსი, რომლებიც ფილოსოფიურად დახვეწილნი არიან, ამბობენ, დაელოდეთ. არსებობს განსხვავება მოვლენაში და ფაქტში. მოვლენა არის ის, რაც ხდება. ფაქტი არის მოვლენა, რომელიც არის აღწერილი, გაგებული, ჩართული ნარატივში. 4 მილიარდი წლის განმავლობაში მთვარის გაქცევა იყო მოვლენა, მაგრამ მხოლოდ ბოლო 2000 წლის განმავლობაში, მას შემდეგ რაც ადამიანებმა დაიწყეს ასტრონომიული დაკვირვება, ის გახდა ფაქტი. და ეს ტრანსფორმაცია მოვლენიდან ფაქტად არის არატრივიალური. იმიტომ რომ როგორც კი რაღაც ხდება ფაქტი, ის შედის კაუზალურ ქსელში ადამიანური აზროვნებისა და ქცევის. ის გავლენას ახდენს როგორ ვფიქრობთ, როგორ გზნობია, რას ვაკეთებთ. NASA-ს მეცნიერები, რომლებიც ახლა გეგმავენ მომავალი ლუნარულ მისიებს, ითვალისწინებენ მთვარის გაქცევას თავიანთ გაანგარიშებებში. წინასწარმეტყველებები დაბნელებებისა, როგორიცაა ფრედ ესპენაკი, იყენებენ ამ მონაცემებს, რომ გაანგარიშონ, როდის და სად მოხდება ბოლო სრული დაბნელებები. ფილმების შემქმნები, მწერლები, ხელოვანები, ისინი ქმნიან ნამუშევრებს ამ ფაქტის შთაგონებით. მთვარის გაქცევა გადაქცა ნაწილად კულტურისა. და ეს ინტეგრაცია ფიზიკურ მოვლენასა და ადამიანური აზროვნებას შორის არის ის, რაც აძლევს მას მნიშვნელობას მიღმა მხოლოდ მექანიკის. მაგრამ ეხლა მოდით იყოთ აბსოლუტურად გულწრფელი. ვისაუბროთ იმაზე, რაც ჩვენ ნამდვილად არ ვიცით. იმიტომ რომ ამ მთელი ისტორიის განმავლობაში ჩვენ ვისაუბრეთ ფაქტებზე, გაზომვებზე, სამეცნიერო ცოდნაზე, მაგრამ სამეცნიერო პატიოსნება მოითხოვს ასევე აღიარებას იმისა, სადაც არსებობს უცოდინარობა. და აქ, ამ თემაში, არსებობს ფუნდამენტური კითხვები, რომლებზეც ჩვენ არ გვაქვს პასუხები. პირველი კითხვა. რატომ დედამიწას აქვს ასეთი დიდი მთვარე? ჩვენ ვიცით როგორ: გიგანტური შეჯახება, თეიას შეჯახება, ნამსხვრევების რგოლი, კონდენსაცია. მაგრამ რატომ? რა ალბათობა იყო იმისა, რომ პროტოპლანეტა თეია ზუსტად იმ ზომის, ზუსტად იმ ტრაექტორიაზე, ზუსტად იმ სიჩქარით ებჯინებოდა დედამიწას ზუსტად იმ მომენტში. კომპიუტერული სიმულაციები, როგორიცაა ისინი, რომლებიც გაკეთდა სანდიას ეროვნულ ლაბორატორიებში, კარნეგის ინსტიტუტში, ტოკიოს ინსტიტუტში, აჩვენებენ, რომ მთვარის ფორმირება არის შესაძლებელი, მაგრამ არა გარანტირებული. პარამეტრები უნდა იყოს სწორ დიაპაზონში. თუ თეია იყო ძალიან მცირე ან ძალიან დიდი, თუ ის ებჯინებოდა ძალიან ნელა ან ძალიან სწრაფად, თუ კუთხე იყო განსხვავებული, შედეგი შეიძლებოდა სრულიად განსხვავებული. დედამიწა შეიძლებოდა განადგურებულიყო, ან რამდენიმე პატარა მთვარე გაჩენილიყო ნაცვლად ერთი დიდის, ან საერთოდ არა მთვარე. ჩვენ ვიცით, რომ იოლოს იდეა, რომელიც არის პლანეტების ფორმირების წამყვანი თეორია, პროგნოზირებს, რომ გიგანტური შეჯახებები არის საკმაოდ გავრცელებული პლანეტების ფორმირების ადრეულ ეტაპებზე. მაგრამ თითოეული შეჯახება უნიკალურია და იმის პროგნოზირება, თუ რამდენი ასეთი შეჯახება წარმოქმნის დიდ მთვარეს, ასეც როგორიც გვაქვს ჩვენ,
არის ჯერ კიდევ ღია კითხვა. ზოგი შეფასება ამბობს, რომ დაახლოებით 10% ქვიანი პლანეტებისა გარე სამყაროში შეიძლება ჰქონდეს მსგავსი დიდი სატელიტი. მაგრამ ეს არის ექსტრაპოლაცია ძალიან შეზღუდული მონაცემებიდან. ჩვენ ვიცნობთ მხოლოდ ერთ მაგალითს, დედამიწა მთვარეს. პლუტონის სისტემა, სადაც პლუტონი და ქარონი ბრუნავენ ერთმანეთის გარშემო, თითქმის ორმაგი პლანეტის მსგავსად ვერ ითვლება, იმიტომ რომ ისინი არიან ყინულოვანი ჯუჯა პლანეტები, არა ქვიანი პლანეტების სიცოცხლის პოტენციალით. მეორე კითხვა: რა როლი ითამაშა მთვარემ სიცოცხლის წარმოშობაში? ჩვენ ვიცით, ან ვფიქრობთ, რომ ვიცით, რომ მთვარე სტაბილიზებს დედამიწის ბრუნვის ღერძს. ბილ ვარდის და ჯაკ ლისაუერის კვლევები აჩვენებენ, რომ ამის გარეშე დედამიწის კლიმატი იქნებოდა ქაოტური. მაგრამ არის თუ არა ეს აბსოლუტურად აუცილებელი სიცოცხლისთვის? ან ეს არის მხოლოდ ხელსაყრელი პირობა? მარსს არა აქვს დიდი მთვარე და მისი ღერძი ცვივებს ველურად. მაგრამ მარსს შესაძლოა ქონია სიცოცხლე ადრეულ ისტორიაში, როდესაც მას ჰქონდა თხევადი წყალი და უფრო სქელი ატმოსფერო, დაახლოებით 3-4 მილიარდი წლის წინ. სიცოცხლე, მიკრობული სიცოცხლე, შეიძლება არ საჭიროებდეს სტაბილურ კლიმატს მილიარდობით წლების განმავლობაში, მაგრამ კომპლექსური სიცოცხლე. ბევრსაათიანი ევოლუციური პროცესები, რომლებმაც წარმოშა ცხოველები, მცენარეები, ინტელექტუალური არსებები. ეს შეიძლება მართლაც მოითხოვდეს სტაბილურობას. და შეიძლება დიდი მთვარე იყოს ის, რაც იძლევა ამ სტაბილურობას. მაგრამ აქ არის პარადოქსი. ჩვენ გვაქვს მხოლოდ ერთი მაგალითი, დედამიწა. ერთი პლანეტა, სადაც ჩვენ ვიცით, რომ არსებობს სიცოცხლე და რომელსაც აქვს დიდი მთვარე. ეს არის n-1. ერთი საცდელი პუნქტი. და n-1-დან შეუძლებელია გააკეთო სტატისტიკური დასკვნები. ჩვენ ვერ შეგვიძლია ვთქვათ, დიდი მთვარე არის აუცილებელი სიცოცხლისთვის, იმიტომ რომ ჩვენ არ გვიკვირავთ სხვა პლანეტების სიცოცხლით, რომლებსაც არ აქვთ მთვარე. და ჩვენ ვერც ვთქვით, დიდი მთვარე არ არის აუცილებელი, იმიტომ რომ ჩვენ არ გვიკვირავთ სხვა პლანეტების სიცოცხლეს გარეშე იმის დასადგენად, არის თუ არა მთვარის არარსებობა მიზეზი. მესამე კითხვა, და ეს არის ის, რაც ნამდვილად ღრმაა. რატომ ჩვენ ვიხილეთ ეს? რატომ ინტელექტუალური სიცოცხლე, Homo sapiens, გამოჩნდა სწორედ იმ 1 მილიარდი წლის ფანჯარაში, როდესაც სრული მზის დაბნელებები შესაძლებელია? 4 მილიარდი 600 მილიონი წლის განმავლობაში უზარმაზარი დრო. მთვარე იყო ან ძალიან ახლოს, ან ჯერ კიდევ მოძრაობს იდეალურ მანძილზე, ან მალე იქნება ძალიან შორს. და ჩვენ, Homo sapiens, გამოვჩდით ზუსტად იმ პერიოდში, რომელიც ხელს უწყობს იდეალურ დაბნელებებს. ანთროპული პრინციპი. იდეა, რომ სამყარო გამოიყურება მორგებული ჩვენთვის იმიტომ, რომ ჩვენ ვართ მხოლოდ იმ ადგილებში და დროებში, სადაც ჩვენი არსებობა შესაძლებელია, არის ერთი პასუხი. მაგრამ ეს არ არის ძალიან დამაკმაყოფილებელი პასუხი, არა? ის ამბობს, ეს არის შემთხვევა და თქვენ აქ იმიტომ იქნებით, რომ კითხვა დასვათ. მაგრამ არსებობს კიდევ ერთი, უფრო სპეკულატური შესაძლებლობა. რა თუ სიცოცხლის წარმოშობა, განსაკუთრებით კომპლექსური, ინტელექტუალური სიცოცხლის, მოითხოვს არა მხოლოდ სტაბილურ პირობებს, არამედ ასევე, და ეს არის რადიკალური იდეა, გარკვეულ ინფორმაციულ სიმდიდრეს გარემოში. რა თუ არსება, რომელიც ვითარდება კომპლექსურ ინტელექტამდე, საჭიროებს გარემოს, სადაც არსებობს დაკვირვებადი, გაგებადი ნიმუშები. მთვარის ფაზები, სავსე მთვარე, ახალი მთვარე, მზარდი, კლებადი, არის ერთ-ერთი ყველაზე აშკარა, ყველაზე სასარგებლო დროის მარკერი, რომელიც არსებობს ბუნებაში. ადრეული ადამიანები და ალბათ ჩვენი პრიმატული წინაპრები მათ წინ იყენებდნენ მთვარის ციკლებს ნავიგაციისთვის, ნავიგაციისთვის, დროის გაანგარიშებისთვის, რეპროდუქციული პერიოდების პროგნოზირებისთვის. და დაბნელებები, დრამატული, რიტმული, პროგნოზირებადი, არის იდეალური მოვლენა სასწავლო მასალისთვის, თუ თქვენ ცდილობთ განავითაროთ უნარი, დააკვირდეთ, გაიგოთ, პროგნოზირება გააკეთოთ. ეს არის სპეკულაცია. ჩვენ არ გვაქვს მტკიცებულება, მაგრამ ეს არის საფიქრებელი. რა თუ მთვარის არსებობა, მისი ზომა, მისი მანძილი, მისი რიტმული ქცევა, არის არა მხოლოდ ფონი, სადაც სიცოცხლე ვითარდება, არამედ აქტიური ინგრედიენტი, რომელიც ხელს უწყობს ევოლუციას ინტელექტისკენ. მეოთხე კითხვა. როგორ უნიკალურია ჩვენი სისტემა? კეპლერის ტელესკოპმა, რომელიც მუშაობდა 2009-დან 2018 წლამდე, აღმოაჩინა ათასობით ექსოპლანეტა. TESS, Transiting Exoplanet Survey Satellite, გრძელდება ეს სამუშაო. James Webb Space Telescope, რომელიც გაეშვა 2021 წელს, იწყებს დეტალურ ანალიზს ამ პლანეტების ატმოსფეროს. მაგრამ დიდი მთვარეების აღმოჩენა ექსოპლანეტების გარშემო არის უკიდურესად რთული. იმიტომ რომ მთვარეები არის პატარა. ჩვენი მთვარე, რომელიც გიგანტურია სატელიტის სტანდარტებით, არის მაინც მხოლოდ 1% დედამიწის მასის.
როდესაც პლანეტა გადის თავის ვარსკვლავის წინ, რაც არის მთავარი მეთოდი ექსოპლანეტების აღმოჩენისთვის, ის ბლოკავს პატარა პროცენტს სინათლის. მაგრამ მთვარე, რომელიც გადის იმავე დროს. სიგნალი იქნებოდა იმდენად პატარა, რომ თანამედროვე ხელსაწყოებით თითქმის შეუძლებელია დაფიქსირება. ასე რომ, ჩვენ არ ვიცით. ჩვენ არ ვიცით, რამდენი პლანეტა გარე სამყაროში აქვს დიდი მთვარე. შეიძლება ისინი იყვნენ გავრცელებულნი, შეიძლება ისინი იყვნენ იშვიათი. შეიძლება ჩვენ ვიყოთ უნიკალურნი. ჩვენ უბრალოდ არ ვიცით. მეხუთე კითხვა და ეს არის ბოლო, ყველაზე ფუნდამენტური. არის თუ არა მნიშვნელობა? არა პრაქტიკული მნიშვნელობა. ჩვენ უკვე ვისაუბრეთ იმაზე, რომ მთვარის გაქცევა არ იქონია უშუალო გავლენა ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაზე ბევრი წლის განმავლობაში. არა ემოციური მნიშვნელობა. თითოეული ჩვენგანი გრძნობს რაღაცას, როცა შეხედავს მთვარეს ღამის ცაზე. არამედ ობიექტური, კოსმიური მნიშვნელობა. არის თუ არა მნიშვნელობა იმ ფაქტში, რომ ჩვენ, ინტელექტუალური არსებები, გამოვჩნდით სწორედ იმ მომენტში, როცა სრული დაბნელებები შესაძლებელია. ზოგიერთი ფილოსოფოსი ამბობს დიახ, ისინი ამბობენ, სამყარო აღწერს თვითცნობიერებას ჩვენ მეშვეობით. მილიარდობით წლის განმავლობაში ატომები იკრიბებოდნენ ვარსკვლავების, პლანეტების, მთვარეების. ისინი მოძრაობდნენ, ურთიერთქმედებდნენ, იცვლებოდნენ, მაგრამ არავინ იყო იქ რომ დაენახა ეს, არავინ იყო იქ რომ გაეგო ეს. და შემდეგ, მოკლე ფლეშური მომენტი კოსმიურ დროში, გამოჩნდა ადამიანები. და ჩვენ აქცევთ ბრმა პროცესს, ატომების რეორგანიზაციას, domხსნებულ ისტორიას, ფაქტებს, ცოდნაში. კარლ საგანი ამბობდა: ჩვენ ვართ გზა სამყაროსთვის, საკუთარი თავის გაცნობისთვის. და ამ პერსპექტივიდან ის რომ ჩვენ ხედავთ მთვარის გაქცევას, ის რომ ჩვენ ვიცით რომ სრული დაბნელებები დასრულდება, არის არაუბრალოდ ფაქტი, არამედ აქტი თვითცნობიერების. სამყარო ჩვენ მეშვეობით ეცნობა საკუთარ თავს. მაგრამ სხვა ფილოსოფოსები ამბობენ არა. ისინი ამბობენ, ეს არის არაკოსმიური დრამა, ეს არის უბრალოდ ფიზიკა. ატომები იკრიბებიან, პლანეტები მოძრაობენ, მთვარეები შორდებიან და ზოგჯერ იშვიათად, შემთხვევით, ერთ-ერთ პლანეტაზე წარმოიქმნება სიცოცხლე და ეს სიცოცხლე ვითარდება ინტელექტამდე. მაგრამ ეს არის არა სამყაროს მიზანი, ეს არის მხოლოდ ის, რაც ხდება. არ არსებობს ჩადგმული მნიშვნელობა, მხოლოდ გაგრძელება. და აქაბა ჩვენ ვახცევთ ფილოსოფიის ზღვარს. მეცნიერებას შეუძლია გვითხრას რა ხდება, როგორ ხდება, როდის ხდება. მაგრამ სამეცნიერო მეთოდს, ჰიპოთეზა, ექსპერიმენტი, ფალსიფიცირება არ შეუძლია გვითხრას იარსებებს თუ არა მნიშვნელობა. იმიტომ რომ მნიშვნელობა არ არის გაზომადი რაოდენობა. მნიშვნელობა არის ფილოსოფიური კატეგორია, არა ფიზიკური. ასე რომ, ჩვენ არ ვიცით. და შეიძლება არასოდეს ვიცოდეთ. მაგრამ მოდით დაუბრუნდეთ იქ, სადაც ჩვენ დავიწყეთ. გახსოვთ? სრული მზის დაბნელება. მზის დისკო ნელ-ნელა იფარება მთვარის მიერ. ბოლოს სხივები ქრებიან. შუა დღისას იფანტება ღამე. ტემპერატურა ეცემა 10 გრადუსით რამდენიმე წამში. ფრინველები ტყვეტენ სიმღერას. ვარსკვლავები ჩნდებიან. და მაშინ, იმ წამებში, იმ 2-3-ში, იმ 2-3 წუთში, მზის კორონა აფეთქდება ცაზე, როგორც ანგელოზის ჰალო, თეთრი, მდუღარი პლაზმა, რომელიც ავსებს სივრცეს მილიონი კილომეტრის სიშორეზე. ეს არის ის, რაც ჩვენ ხედავთ. ეს არის ის, რის მოწმეებით ჩვენ შეგვიძლია ვიყოთ. და ეხლა რომ ვიცით, რასაც ვიცით, ჩვენ ასევე ვიცით, რომ ეს არის პრივილეგია. არა უფლება, არა მუდმივობა, არამედ პრივილეგია, იშვიათი, დროებითი, ფლეშური მომენტი გეოლოგიურ დროში. იმიტომ რომ 614 მილიონ წელიწადში, თუ რაიმე არსება იქნება იქ, დგას იმავე ადგილზე, შეხედავს იმავე ცას, ისინი იხილავენ რაღაც განსხვავებულს. მთვარე გადავა მზის წინ, ბნელი მოვა, მაგრამ არა სრული ბნელი. იმიტომ რომ მზის კიდეები, ის თვალწარდაცი, მომწვდილი ფოტოსფერო, იჩენენ თავს გარშემო მთვარის სილუეტის, წარმოქმნიან ცეცხლოვანი რგოლის. კორონა დაიფარება, პრომინენციები არ იქნება ხილვადი. ბეილის მძივები, ის უკანასკნელი სხივები, რომლებიც კოპინავენ მთვარის ველებსა და ხეობებს, გაქრება. და ის მომავალი არსება, თუ ისინი იქნებიან მეცნიერები, თუ მათ ექნებათ ცდომა ისტორიულ არქივებში, წაიკითხავენ ჩვენს ჩანაწერებს. ისინი იხილავენ ფოტოებს, ვიდეოებს, აღწერებს, სრული დაბნელებებისა 2026 წლიდან, 2500-დან, 2000-დან, 18 საუკუნიდან, უფრო ადრე. და ისინი გაიგებენ, ისინი იყვნენ ბოლო მოწმეები. მათ ნახეს რაღაც, რაც ახლა შეუძლებელია. და შეიძლება, მხოლოდ შეიძლება, ისინი შეგრძნებენ რაღაც მსგავს იმისა, რასაც ჩვენ გვგზნობთ, როდესაც ვკითხულობთ უძველეს ტექსტებს ცივილიზაციებისგან, რომლებიც აღარ არსებობენ. შუმერთა ეპოსი გილგამეშის შესახებ.
ეგვიპტის პირამიდების ტექსტები, ბაბილონის ცილინდრული ბეჭდები. ჩვენ ვკითხულობთ მათ და ვფიქრობთ. ისინი იყვნენ აქ. ისინი ცხოვრობდნენ, ფიქრობდნენ, გრძნობდნენ, ქმნიდნენ. და ახლა ისინი აღარ არიან. მაგრამ მათი სიტყვები დარჩა. ასევე ჩვენი სიტყვები, ჩვენი ჩანაწერები, მთვარის გაქცევის შესახებ, სრული დაბნელებების შესახებ, იმ უნიკალური გეომეტრიის შესახებ, რომელიც არსებობს მხოლოდ ახლა, დარჩება. ისინი გადაეცემა მომავალს. და შეიძლება, მხოლოდ შეიძლება, ის მომავალი არსებები ივალდებულნენ გმადლობთ. არა იმიტომ, რომ ჩვენ გავაკეთეთ რაიმე ექსტრაორდინალური, არა იმიტომ, რომ ჩვენ შევცვალეთ რაიმე, არამედ იმიტომ, რომ ჩვენ ვიყავით აქ. ჩვენ ვიყავით მოწმეები და ჩვენ დავაფიქსირეთ ის. ახლა როცა მთვარე ამოდის ღამის ცაზე, იქნება ეს ახალი მთვარე თუ სავსე, მზარდი თუ კლებადი, შეჩერდით წამით. შეხედეთ მას. არა მხოლოდ როგორც ნაცნობ ობიექტს, არა როგორც რომანტიულ სიმბოლოს, არა როგორც ბუნების ფონურ დეტალს. შეხედეთ მას, როგორც რასაც ის ნამდვილად არის. თანამოგზაურს, მეგობარს, რომელიც იყო აქ თითქმის დასაწყისიდან. დამცველს, რომელმაც სტაბილიზება გაუკეთა ჩვენი პლანეტა. მოწმეს, რომელმაც დაინახა ყველაფერი. პირველი უჯრედი, პირველი ოკეანე, პირველი ცხოველი სუშაზე, პირველი ადამიანი, რომელმაც ცა შეხედა და დაიწყო კითხვების დასმა. და ახლა ამ მომენტში, როცა თქვენ კითხულობთ ამ სიტყვებს, მთვარე შორდება. არა მეტაფორულად, არა სიმბოლურად, ფიზიკურად, რეალურად. 4 სანტიმეტრით ამ წლის განმავლობაში, 4 სანტიმეტრით მომავალი წლის განმავლობაში. ყოველწლიურად, უპაუზოდ, უგვანები მონებელი მოძრაობა, რომელიც არასდროს შეჩერდება, სანამ მზე არსებობს, სანამ დედამიწა ბრუნავს, სანამ ფიზიკის კანონები რჩება იგივე. და თქვენ, რომელიც ცხოვრობთ ახლა, ამ კონკრეტულ წელიწადში 2026 წელს, თქვენ ხართ ნაწილი იმ შუალედური თაობის. არა პირველი ის ადამიანები, რომლებიც ცხოვრობდნენ 100,000 წლის წინ, 200,000 წლის წინ, ისინი ასევე ხედავდნენ იგივე მთვარეს, იგივე დაბნელებებს. და არა ბოლო, მომავალში, ათასობით წლები, ადამიანები ან მათი შთამომავლები კვლავ იხილავენ დაბნელებებს. მაგრამ თქვენ ხართ ნაწილი იმ 1 მილიარდი წლის ფანჯრის, მაქსიმუმ, როდესაც სრული დაბნელებები არსებობენ. და უფრო მნიშვნელოვანია, თქვენ ხართ ნაწილი იმ 200 წლის, მაქსიმუმ, როდესაც ადამიანობა მიცის, გაიაზრა და დააფასა, რომ ეს დროებითია. ჩვენი წინაპრები 1000 წლის წინ, 2000, 5000 ხედავდნენ დაბნელებებს და ფიქრობდნენ, რომ ისინი იქნებოდნენ სამუდამოდ. მათ არ ჰქონდათ კონცეფცია გეოლოგიური დროის, არ ჰქონდათ ხელსაწყოები გაეზომათ მანძილები კოსმოსში, არ იცოდნენ მთვარე შორდება. მათთვის მთვარე იყო მუდმივი, მაგრამ ჩვენთვის, რომლებიც ვცხოვრობთ ამ მომენტში ისტორიის, მთვარე არის არა მუდმივი, არამედ დროებითი, დინამიური, გაფრენილი. და ეს ცოდნა, ეს მარტივი სამეცნიერო ფაქტი ცulis ყველაფერს. იმიტომ რომ ახლა როცა ჩვენ ვუყურებთ მთვარეს, ჩვენ ხედავთ არა მხოლოდ რაც არის, არამედ რაც იყო და რაც იქნება. ჩვენ ხედავთ წარსულს, გიგანტურ, დომინანტურ მთვარეს, 25,000 კილომეტრის მოშორებით, რომელიც ფარავდა ნახევარცას. ჩვენ ხედავთ აწმყოს, ეს იდეალური, ზომით სწორი, ყველაზე ლამაზი გეომეტრიული განლაგება. და ჩვენ ხედავთ მომავალს, პატარა, შორეულ, მარტოსულ სატელიტს, რომელიც ვერ დაფარავს მზეს, რომელიც ვერ შექმნის იმ მაგიას, რომელსაც ჩვენ ვიცნობთ. და შესაძლოა, მხოლოდ შესაძლოა, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი გაკვეთილი, რასაც მთვარის გაქცევა გვასწავლის. არა ფიზიკა, არა ასტრონომია, არა მექანიკა, არამედ უფრო ღრმა, უფრო ფილოსოფიური რამ. არაფერი არ რჩება იგივე, ყველაფერი იცვლება. კონსტანტები, რომლებსაც ჩვენ მივიჩნევთ მუდმივებად, მთვარე ცაზე, დღეღამის ციკლი, სეზონები, მიქცევები, არიან ისინი თავად დროებითი. ისინი იყვნენ განსხვავებულები წარსულში, ისინი იქნებიან განსხვავებულები მომავალში. და ის მომენტი, რომელიც ჩვენ გვაქვს ახლა, ეს კონკრეტული კონფიგურაცია, ეს კონკრეტული გამოცდილება არ იქნება სამუდამოდ. მაგრამ შეიძლება სწორედ ამიტომ არის ის ლამაზი. შეიძლება არაფერი არ იყოს ლამაზი, თუ ის არის საუკუნო. შეიძლება დროებითობა, წარმავალი ბუნება, ყველაფრის, რაც ჩვენ ვიცნობთ და გვიყვარს, არის ზუსტად ის, რაც აძლევს მას მნიშვნელობას. გამოღვიძების ყვავილები ლამაზია იმიტომ, რომ ისინი ხანმოკლე არიან. ისინი იყენებენ ერთი კვირა, შემდეგ ქრებიან. მზის ჩასვა ლამაზია იმიტომ, რომ ის გრძელდება მხოლოდ წუთებს. სიყვარული, მეგობრობა, ცხოვრება თავად, ისინი ძვირთასია იმიტომ, რომ ისინი სასრულია. და მთვარე, ნათელი, პატარა, სწორფე მთვარე. ღამის ცაზე არის ლამაზი იმიტომ, რომ ის, ისე როგორც ჩვენ ვიცნობთ მას, არ იქნება აქ სამუდამოდ. ასე რომ,
აბა რა გვაქვს? ჩვენ გვაქვს წარსული. 4 მილიარდი 600 მილიონი წლის ისტორია. მთვარის დაბადებიდან დრემდე. ჩვენ გვაქვს აწმყო. ეს კონკრეტული მომენტი, როცა მთვარე არის სწორედ იმ მანძილზე, სწორედ იმ ზომის, რომ მოგცეს იდეალური დაბნელებები. და ჩვენ გვაქვს მომავალი. 600 მილიონი წელი, 1 მილიარდი 5-15, როდესაც მთვარე გააგრძელებს გაქცევას, სანამ საბოლოოდ, შორეულ, შეუძლებელ მომავალში ის არ გახდება იმდენად შორს, რომ ის წყვეტს ყოფნა ჩვენი ცის ნაწილი. მაგრამ ჩვენ, თქვენ და მე, ვიცით მხოლოდ ერთი მათგანი პირდაპირ. აწმყო. ეს მომენტი, ეს რეალურობა. და შეიძლება, მხოლოდ შეიძლება, ეს არის საკმარისი. იმიტომ რომ ბოლოს და ბოლოს კითხვა არ არის, რატომ მთვარე შორდება. ფიზიკა უპასუხებს ამას. კითხვა არ არის თუნდაც რა მოხდება მომავალში. მეცნიერებას შეუძლია მოდელირება გააკეთოს, გამოთვალოს, პროგნოზირება მისცეს. ნამდვილი კითხვა, რომელზეც არც ერთი მეცნიერება ვერ უპასუხებს, არის ეს. რა გვაქვს საკეთებელი ამ ცოდნით? და შეიძლება პასუხი არის, უბრალოდ იცხოვრეთ, დააფასეთ, იყავით მოწმეები. იყავით ნაწილი იმ თაობის, რომელმაც იცოდა, რომელმაც მართლაც იცოდა, არა უბრალოდ გამოიცნო, რომ ისინი ცხოვრობდნენ განსაკუთრებულ დროში. და იმ ღამეს, როცა მთვარე ამოდის ღამის ცაზე, შეჩერდით. შეხედეთ მას და იფიქრეთ, ეს სწორედ ახლა, ეს კონკრეტული მანძილი, ეს კონკრეტული სინათლე არ იარსებებს სამუდამოდ, მაგრამ ის არსებობს ახლა. და მე აქ ვარ და მე ვხედავ მას. და შეიძლება, მხოლოდ შეიძლება, ეს არის საკმარისი. შეიძლება ბოლოს და ბოლოს კითხვები არის უფრო მნიშვნელოვანი ვიდრე პასუხები.